დილამშვიდობისა საქმიანად ვიწყებთ 10 ივნისის სამუშაო კვირას პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. ბათუმი World Travel Awards-ის პრესტიჟული ჯილდოს მფლობელი გახდა ტურიზმის ინდუსტრიის უმნიშვნელოვანეს ღონისძიებაზე ბათუმმა ევროპის სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულებების ტიტული მიიღო. პრემიერ-მინისტრმა შტატებში ოფიციალური ვიზიტისას კალიფორნიის კლუბში საჯარო გამოსვლისას განაცხადა, რომ სურს რევოლუციური ტექნოლოგიების ეპოქაში საქართველოს ცოდნის რევოლუციის მოწინავე ხაზზე იყოს. საქართველოს პირველი ქვეყანაა მსოფლიოში, სადაც ბლოკჩეინის ტექნოლოგია საჯარო სამსახურში გამოიყენება მომსახურების მიწოდების მიზნით. ესეც ამავე გამოსვლაში თქვა მამუკა ბახტაძემ და მან ისაუბრა განათლებაში კაპიტალ დაბანდების ზრდაზე, ენერგეტიკისა და გარემოს დაცვის სფეროებში ინოვაციების დანერგვის პროცესსა და ინოვაციების საფუძველზე საქართველოში ეკოსისტემის შექმნაზე. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით სახელმწიფო მანაკლის განვითარების კონსორციუმს 11 მილიონი დოლარის პირგასამტეხო აპატია. ნათია თურნავამ კონსორციუმთან დაკავშირებით დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის სხდომაზე კიდევ ერთხელ ისაუბრა. თურნავამ კითხვებზე პასუხისას ასევე თქვა, რომ ეკონომიკის მინისტრის თქმით APM ტერმინალსის ბიზნეს გეგმა წარმოდგენილი არ არის და თუ ეს მოხდება, სიამოვნებით გაეცნობა. თავის მხრივ გაუქმებული ბრძანებით მინჭებული უფლების აღდგენაზე ელოდება APM ტერმინალს ფლოტის გენერალური დირექტორი კლაუს ლოურენსი ამბობს, რომ ნავსადგურის სადღაციდან შემოპარებას ისინი არ აპირებენ. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ ევროპული ტიპის განათლების სისტემა უნდა გქონდეს ყველა მუნიციპალიტეტში და საჭიროა მათ შორის ისეთი ინფრასტრუქტურა, როგორიც არის ფიქსირებული ინტერნეტ კავშირი, ოპერნეტის ინტერნეტიზაციის პროგრამით კი სრულიად საქართველოს მოცვა მოხდება, აღნიშნავს თურნავა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით 2019 წლის 5 თვის მონაცემებით საქართველოს აეროპორტები ჯამში 1,912,352 მგზავრს მოემსახურა, რაც 19%-ით მეტია წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით. საქართველოში ამერიკის სავაჭრო პალატა და ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭო საქართველოს ფინანსთა მინისტრს მიმართავენ. წერილთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით უფრო ცლად ვისაუბრებთ და ასევე გაგაცნობ ბიზნესმენების პოზიციას, რომლებიც BMG-მ ჩაწერა. უცხოელებისათვის ბინადრობაზე და ვიზების მიღებაზე კი წესები მკაცრდება. თუ ნებართვა აქამდე უცხოელზე გაიცემოდა მაშინ, როდესაც ისინი საქართველოში არნაკლებ 300,000 ლარის ოდენობის ინვესტიციას განახორციელებდნენ. ახლა კანონის გამკაცრებული რედაქციით უცხოელის მიერ განხორციელებული ინვესტიცია უნდა იყოს 300,000 დოლარის ეკვივალენტი ლარში, ან მის საკუთრებაში არსებული უძრავი ნივთის საბაზრო ღირებულება უნდა აღემატებოდეს 300,000 დოლარს ლარში. დილამშვიდობის მშვენიერი უქმეები გამოვიდა ამჯერზეც პორტუგალიაში, მადეირაში ტურიზმის ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტული World Travel Awards-ის დაჯილდოების ცერემონიალზე ბათუმმა ევროპის მზარდი ტურისტული მიმართულების ტიტული მიიღო. ჯილდოზე ბათუმი პირველად იყო წარდგენილი და ამ ტიტულის მოსაპოვებლად მან ისეთ ქალაქებთან მოახერხა კონკურენცია, როგორებიც არის მაგალითად სოფია, მატერა, ბაქო, ლუბლიანა, ჰორა, მოსტარი და დერი ჩრდილოეთ ირლანდიიდან. ბათუმისათვის ხმის მიცემა ნებისმიერ მსურველს შეეძლო 28 აპრილის ჩათვლით ამ ღონისძიების ოფიციალურ საიტზე. თავად ღონისძიებას რაც შეეხება, ის 93 წლიდან ტარდება და ჯამში დაჯილდოებაზე 100-ობით ნომინაცია და 1000-ობით ნომინანტი არის კონტინენტებისა და ქვეყნების მიხედვით სხვადასხვა კატეგორიაში განაწილებული. მათ შორის ხვდებიან სასტუმროებიც, ტურისტული სააგენტოებიც, ტურისტული ატრაქციების მიმართულებები, ტუროპერატორები, ასევე საზღვაო, საგზაო, საჰაერო ტრანსპორტის კომპანიები და ასე შემდეგ. ამ ჯილდოზე და მის მნიშვნელობაზე საქართველოსათვის კიდევ ვისაუბრებთ. გადაცემის ბოლოს საჭირის მთავრობის თავმჯდომარე შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში. არც დანარჩენი მიმართულებები და ქალაქები გვერდცხენ, სხვათა შორის, ვიდრე ნაჭერაზე გადავინაცვლებდეთ უფრო ვრცლად. 18 მშვენიერი ევროპული ქალაქი, რომელსაც ახლავე უნდა ეწვიოთ. ამ სათაურით პოპულარულმა ტურისტულმა გამოცემამ თრილისტმა გამოაქვეყნა სტატია, რომელშიც მკითხველებს ბერლინის, პრაღის, კრაკოვის, ტალინის, ზაგრების და სხვა ევროპული ქალაქების პარალელურად გამოცემა მკითხველს საქართველოს დედაქალაქში
მოგზაურობასაც ურჩევს. თბილისის ჟურნალისტმა ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციით მოწვევითი მოგზაურა ქვეყანაში და შესაბამისად რას წერს ახლა ამ მოგზაურობის შემდეგ. ახალი ავიარეისების დანიშვნის შემდეგ კავკასიის გულში მოხვედრა უფრო გამარტივდა. თბილისში კი შეგიძლიათ უგემრიელესი კერძები დააგემოვნოთ და კულინარიული გამოცდილება მიიღოთ. რატომ უნდა წახვიდეთ თბილისში? აქ თქვენ ნახავთ ფერად აევნიან სახლებს, გოგირდის ბუნებრივ აბანოებს. საბაგიროთი კი შეგიძლიათ ახვიდეთ მე-13 საუკუნის ციხესიმაგრეზე, ასევე ეწვიოთ ღამის კლუბებს, რომელიც ბერლინსაც კი შეშურდება. გაზაფხულიდან თბილისში უკვე დაფრინავს Air France და როგორც ამბობენ, მალე დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Ryanair-იც დაემატება ამ ჩამონათვალს და ის კიდევ უფრო გაამარტივებს კავკასიის გულში მოგზაურობას, წერს თბილისის ჟურნალისტი. გამოცემა თბილისი 20 მილიონზე მეტი მკითხველით არის პოპულარული და ის სოციალურ ქსელებში ნომერ პირველ სამოგზაურო გვერდად არის მიჩნეული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ 20 მილიონზე მეტი ადამიანი წაიკითხავს თბილისთან დაკავშირებულ ამბებს და იმედია მათი ნაწილი სტატიაში წაკითხული პირადად გადამოწმებასაც არ მოერიდება. ჩვენ კი შესაბამისი დახვედრა უნდა მოვუწყოთ, ხარისხი არც მასპინძლობისას უნდა იყოს პრობლემა და არც სხვა დანარჩენში. სხვათა შორის ტურიზმის სფეროში დასაქმებულებისათვის, ოღონდ ხარისხიანი სამუშაოსათვის საინტერესო შეთავაზება აქვს კომპანია Columbia Ship Management-ს, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს საკრუიზო გემებზე დასაქმებას თავაზობს. შეთანხმება კომპანიასა და საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს შორის ამასთან დაკავშირებით მიღწეულია პირველ ეტაპზე 18-დან 40 წლამდე 50 ადამიანის დასაქმება ბარმენის, მიმტანის და ჰაუსკიპერის პოზიციებზე იგეგმება, მინიმალური ანაზღაურება კი 800 ევროა. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო ამ შერჩეული 20 გოგონასათვის გემზე უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საბაზო წრთუნის და პერსონალის მომზადების უფასო კურსებსაც უზრუნველყოფს, თუ რა თქმა უნდა დაინტერესება არსებობს. დასაქმებისათვის ძირითადი მოთხოვნა კი საკომუნიკაციო დონეზე ინგლისური ენის ცოდნა. უპირატესობა გამოცდილების მქონე პირებს მიენიჭებათ. შერჩეული კანდიდატები კი მეორე ეტაპზე Columbia Ship Management-ის წარმომადგენლებთან გაევლიან გასაუბრებას. თავად ეს კომპანია Columbia Ship Management-ი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და მაღალი რეპუტაციის მქონე გერმანული კომპანია, რომელიც ამ დროისათვის მსოფლიოს მასშტაბით 14 საკრუიზო კომპანიასთან არის პარტნიორობაში და ახორციელებს 380 გემის მენეჯმენტს, ყავს 20 საკრუიზო გემი და იახტა და დასაქმებული არის 15,000-მდე ადამიანი ამ კომპანიის ფარგლებში. სწორედ ამიტომაც არის მნიშვნელოვანი პროფესიონალური მიდგომა ყველაფრის მიმართ და პროფესიული დამოკიდებულება ნებისმიერი სამუშაოს მიმართ, არადა ბაზარი მათ შორის პატარა საქართველოში ფაქტია, რომ მრავალფეროვანია და ამ დროს სწორედ დაგეგმვა და სწორი არჩევანია განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. საგანმანათლებლო სისტემაში პრიორიტეტული მიმართულებების განსაზღვრისას შრომის ბაზრის ტენდენციები უგულებელყოფილია. ასეთი არის აუდიტის სამსახურის მიერ მომზადებული ანგარიშის შედეგი, რომელიც უმაღლესი განათლების პრიორიტეტულ მიმართულებებს ეხება. ევროკავშირში შემავალი 28 ქვეყნის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, იმ უმაღლესი განათლების მქონე პირების დასაქმების საშუალო მაჩვენებელი, რომლებმაც უნივერსიტეტი ბოლოს 3 წლის მანძილზე დაამთავრეს, არის 82.8%. აქედან ყველაზე მაღალი მაჩვენებელი მალტაშია დაფიქსირებული 94.9% და გერმანიაში თითქმის 91%. ყველაზე დაბალი კი საბერძნეთში 52% და იტალიაში 55.2%. აუდიტის ჯგუფმა 2017 წლის იმ კურსდამთავრებულების დასაქმების მაჩვენებელი შეისწავლა, რომლებიც განათლებას იღებენ პრიორიტეტულ მიმართულებებზე და სრულად ფინანსდებიან სახელმწიფოს მიერ. 2017 წელს სწავლა ჯამში 1744 სტუდენტმა დაამთავრა, აქედან 2018 წლის ივლისის მდგომარეობით დასაქმებული იყო კურსდამთავრებულების 41%. პრიორიტეტული პროგრამების ეფექტიანობის შეფასების მიზნით კი ჯგუფმა 2017 წლის კურსდამთავრებულების გამოკითხვა მოახერხა და ჯამში არის 350 ადამიანი გამოკითხული. გამოკითხული დასაქმებული პირებიდან საკუთარი პროფესიით მუშაობა მხოლოდ 49-ს, ხოლო დანარჩენი 51% ძირითადად ისეთ პოზიციებზე იყო, რასაც მოითხოვდა იმაზე დაბალი კვალიფიკაცია, რაც მათ ჰქონდათ მიღებული. Forbes Georgia-მ კი გამოქვეყნა მასალა და ცხრილში პრიორიტეტული მიმართულებების მიხედვით კურსდამთავრებულთა დასაქმების მაჩვენებელი მთლიან ერთობლიობაში ასეთ სურათს გვაძლევს. აი, აგრონომიაში დასაქმების მაჩვენებელი არის 3%-იანი, ისევე როგორც არქეოლოგიაში და ისტორიაში. საინჟინრო ფიზიკაში 4%-იანი, დაწყებითი განათლების შემთხვევაში დასაქმების მაჩვენებელი 5%-ია, ისევე როგორც ქიმიაში. ეკონომიკის და მათემატიკის მიმართულებით 9%-ს აღწევს დასაქმება, ქართულ ფილოლოგიაში 10%-ია, ბიოლოგიაში 11%, მშენებლობა 13%, ენერგეტიკა და ელექტროენერგიის შემთხვევაში კი 24%-იანი დასაქმების მაჩვენებელი. ამავე დროს გამოკითხული საწარმოებიდან არსებული ვაკანსიების შევსებისას განსაკუთრებული პრობლემა იყო ისეთ დარგებში,
სფეროებში, როგორიც არის ფიზიკა, მათემატიკა და საინჟინრო მეცნიერებები და აქ 29.4% დაფიქსირდა სწორედ პრობლემური ნაწილი. საკვები პროდუქტების წარმოების პროფესიონალები კი 17.8% აღერიცხა, ინდივიდუალური სერვისები 5.3%, კლიენტების ინფორმირების სერვისი 4.9%, სიცოცხლის შემსწავლელი მეცნიერებები 4.8% და ხელოვნება და გართობის შემთხვევაში 4.9%. სამრეწველო დანადგარების ოპერატორების შემთხვევაში 4%, მომსახურე პერსონალი 3 და 1, საწარმოო ექსპლუატაციის მენეჯმენტი კი 2 და 7, მეცნიერებები კი 2.4%. რაც შეეხება პრიორიტეტული მიმართულებების მიხედვით, ბოლო 1 წლის მანძილზე შრომის ბაზარზე დაფიქსირებულ მოთხოვნას ის შემდეგნაირად ნაწილდება. ფიზიკის, მათემატიკის და საინჟინრო მეცნიერებების სპეციალისტ პროფესიონალები 2%, ფიზიკური და ტექნიკური მეცნიერებების შემთხვევაში ასევე 2%-იანი მოთხოვნა არის, სიცოცხლის შემსწავლელი მეცნიერებებსა და ჯანდაცვის სპეციალისტ პროფესიონალების შემთხვევაში 1% და ასევე თითო პროცენტი იარგოთ კვების პროდუქტების მწარმოებელს და მონათესავე პროფესიების მუშაკებს, სპეციალისტ პროფესიონალებს განათლების სფეროში, თვითონ გადამამუშავებლები, მანქანათმშენებლები და მონათესავე პროფესიების მუშაკები ასევე 1%-იანი მოთხოვნით არის, საზოგადოებრივი და მონათესავე მეცნიერებების სპეციალისტ პროფესიონალებიც ანალოგიურად. არადა კადრების მოძიების სირთულის კუთხით, რომელიც გულისხმობს როგორც კვალიფიკაციას, ასევე რაოდენობას, პირველ ადგილზეა ფიზიკა, მათემატიკა, საინჟინრო მეცნიერებები, რასაც მოყვება საკვები პროდუქტების წარმოების პროფესიონალები და სიცოცხლის შემსწავლელი მეცნიერებები, როგორც არის მაგალითად ბიოლოგია. ხოლო სოციალური მეცნიერებებიდან ეკონომიკა იკავებს ბოლო ადგილს 2.4%-ით. რაც თავის მხრივ იმას ნიშნავს, რომ ამ მიმართულებით კადრების მოძიება არ არის პრობლემური. 2016-17 სასწავლო წელს უმაღლესი განათლების პრიორიტეტულ პროგრამებზე სამინისტროს მიერ განსაზღვრული დასაფინანსებელი სტუდენტების რაოდენობა ასე ნაწილდებოდა: ეკონომიკის შემთხვევაში 698, ქართული ენა და ლიტერატურა 633, მშენებლობა 615, დაწყებითი განათლება 445, ისტორია 417, ენერგეტიკა და ელექტროინჟინერია 388, სასურსათო ტექნოლოგია 345, მათემატიკა 303, ქიმია 180, ფიზიკა 155 და ასე შემდეგ. დიაგრამებიდან კარგად დაინახავთ, რომ სტუდენტების რაოდენობის განსაზღვრისას შრომის ბაზრის ტენდენციები ნამდვილად არ არის აქ ასახული. ყველაზე პრობლემურ დარგებად მიჩნეული მიმართულებები კი იკავებს ბოლო ადგილებს, ხოლო პირველ ადგილზე არის ეკონომიკა, დაწესებული ადგილების ყველაზე მაღალი რაოდენობით. და აქ ვსაუბრობ სამინისტროს მიერ განსაზღვრულ უფასო ადგილებზე, შესაბამისად ალბათ მარტივი მისახვედრი არის, რომ ამასთან დაკავშირებით კითხვები უნდა გაჩნდეს და უნდა გაჩნდეს კითხვები მიმართულებით, რომ მათ შორის გადაიხადოს პრიორიტეტები. და არჩევანის სწორად გაკეთების შემთხვევაში ფაქტია, რომ შეგვიძლია გქონდეს უკეთესი შედეგი, ვიყოთ ისეთივე წარმატებულები, როგორც სულ რაღაც აგერ 6 წლის დავით თათოძე არის, რომელიც მოახერხა და 7 წლამდე ასაკის მონაწილეთა შორის ჭადრაკში ევროპის ჩემპიონი გახდა. მან 9-დან 9 შემთხვევაში გაიმარჯვა და მეორე ადგილზე გასულ მოჭადრაკეს 3 ქულით გაუსწრო. მოკლედ, მოჭადრაკე მოიპოვა ევროპის სასკოლო ჩემპიონატის სპონსორის Turkish Airlines-ის დაწესებული სპეციალური პრიზით, რა თქმა უნდა, ოქროს მედალიც. ის მამაიამში მიმდინარე ევროპის სასკოლო ჩემპიონატზე იმყოფებოდა და მოახერხა წარმატების ასეთი ტრიუმფით დაფიქსირება. თათვიძე მერვე პარტიაში დამაჯერებლად გაიმარჯვა და ერთი ტურით ადრე შეძლო, რომ 7 წლამდე ასაკის მოსწავლეთა შორის ევროპის ჩემპიონის ტიტული მიიღო, წერს ჭადრაკის ფედერაცია Facebook-ის გვერდზე. მოკლედ, თათვიძეს უნდა მიულოცოთ ეს წარმატება, კიდევ ბევრი წარმატება უსურვოთ და ქართველ კინოხელოვანებს უსურვოთ ასევე გამარჯვებები და წარმატებები ლოს-ანჯელესში. იმედია ფეხბედნიერი იქნება ნინი ლონგურაშვილის ვიზიტი ჰოლივუდში, სადაც პირველად კომპანია ფილმის საქართველოს დახმარებით საქართველოს კონფერენციაზე საკუთარი სტენდით არის წარმოდგენილი. ეს სტენდი კი სწორედ რომ ქვეყნის არის. ქართული ჩურჩხელით, ღვინით, სუვენირებით, დროშით და ყველა იმ კუთხის შესახებ ინფორმაციით, რომელსაც ქვეყანა ჰოლივუდს კინოგადაღებებისათვის თავაზობს, სწორედ ქართული სტენდი ხდება იქ მისულებს. 8 და 9 ივნის ჰოლივუდში Warner Brothers-ის სტუდიოში იმართებოდა ეს კონფერენცია და ამ ორი დღის მანძილზე პირველად გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჰოლივუდელ პროდიუსერებს ისეთი სტუდიებიდან, როგორიც არის HBO, Fox, Netflix, Disney და ასე შემდეგ, ჩვენს ქვეყანაზე მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მათთვის კარგად ნაცნობი ადგილებიდან. საქართველოსთან 2 პროექტია წაღებული, მათ შორის არის ჯინსების თაობა და დანარჩენ დეტალებზე უკვე ნინი ლონგურაშვილი მოგვიყვება, რომელიც არც მეტი და არც ნაკლები ჰოლივუდიდან გვერდება საქმიანილის მაყურებლებისათვის.
დილა მშვიდობისა, ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს ლოს-ანჯელესიდან. თქვენ ახლა კადრში რასაც ხედავთ, ეს არის Warner Brothers Studios მთავარი შესასვლელი, იქ სადაც კონფერენცია ტარდება, ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ეს არის ამერიკის პროდიუსერთა გილდიის მხრიდან, რომელიც წელიწადში ერთხელ იმართება და აი ამ მასშტაბურ კონფერენციაზე საქართველოს პირველად იღებს მონაწილეობას. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ პროდიუსერებს მივაწოდოთ საქართველოს შესახებ ყველანაირი ინფორმაცია იმისთვის, რომ ისინი შემდეგ დაინტერესდნენ ჩვენი ქვეყნით და ჩამოვიდნენ საქართველოში და გადაიღონ ფილმები. ამ შემთხვევაში მე საუბარი მაქვს ისეთ სტუდიებზე, როგორიც არის HBO, Netflix, Fox, 21 Century და ასე შემდეგ. მოგეთ ყველა ის სტუდია, რომელიც მსოფლიო მასშტაბით ფილმებს აკეთებენ. აქ არის 350 პროდიუსერი და ჩვენ ვცვლით 2 დღის განმავლობაში კონტაქტებს და იმედი გვაქვს, რომ დავაინტერესებთ ჩვენი ქვეყნით და ეს 2 დღიანი კონფერენცია შედეგებს გამოიღებს. მოკლედ, ამბავი მაქვს 2. ერთი ეს რაც მოგიყევით და რისთვისაც ვართ ჩვენ ლოს-ანჯელესში და კონკრეტულად Warner Brothers-ში და მეორე მაგარი ამბავი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს 2 პროექტი ჩამოტანილი, ერთ-ერთი აქედან არის ჯინსების თაობა და ამერიკის პროდიუსერთა გილდიამ ჯინსების თაობის პროექტების საუკეთესო ხუთეულში შეიყვანა. შესაბამისად, ჯინსების თაობას გამარჯვების ძალიან დიდი შანსი აქვს. ამიტომ წარმატებები ვუსურვოთ, როგორც ჯინსების თაობას, ასევე საქართველოს ცხადია. ჩვენ ახლა შეგვიძლია ნიკოლოზ ხომასურიძის კომენტარი მოვისმინოთ. ის უფრო დეტალურად გვიყვება თუ რა მისიით ვართ ლოს-ანჯელესში საქართველოდან და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებთ. ჩვენი კომპანია ფილმი საქართველო არის ამ ღონისძიების ერთ-ერთი მონაწილე, სპონსორი და წარმდგენი, როგორც ჩვენი ქვეყნის, ასევე ჩვენი კომპანიის და ჩვენი თავის. ძალზედ ბედნიერები ვართ, რომ ასეთ კინოინდუსტრიის გულში ვიმყოფებით, ანუ უდიდესი ინდუსტრიის გულში, ასე ვთქვათ, Warner Brothers-ში. ძალზედ ბედნიერი ვარ, რომ როდესაც გავაგზავნე ჩემი pitch-ი, ესე ვთქვათ, წარდგენა პროექტის ჯინსების თაობის, რომელსაც მე დიდი ხანია კრავდი, შემდეგ გავაჩერეთ ფინანსების უქონლობის გამო, მოხვდა დიდი ინტერესის სფეროში და შერჩეული იქნა ხვალ 9 ივნის 5 ფინალისტს შორის და მექნება შესაძლებლობა ძალზედ დიდი აუდიტორიის და ტოპ პროდიუსერების მათ იქით უკვე აღარ არსებობს მათი უმაღლესი ლიგა, მათ წინაშე წარვადგინო 3 წუთი მაქვს, 3 ძალზედ მნიშვნელოვანი წუთი რომ წარვადგინოთ, შემდეგ უკვე იმის მიხედვით როგორ დაინტერესდებიან იქნება კითხვა-პასუხი და მე ვფიქრობ რომ ძალზედ დიდი შანსი გვაქვს ეს პროექტი ესე ახლიდან უმაღლეს დონეზე დაიძრას და აი ასეთი მაგარი ამბები ხდება ლოს-ანჯელესში საქართველოსთვის. ჰოლივუდი ჩვენ იმედი გვაქვს რომ დაინტერესდება ჩვენი ქვეყნით და საქართველოსთვის გახდება კინო ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. ჩვენ გუშინ უკვე მოვისმინეთ მაიკლ დუგლასის და დენი დევიტოს გამოსვლა და იმათი მოსმენით და იმ გამოცდილებით, რომელიც მსახიობებმა და ასევე პროდიუსერებმა გაგვიზიარეს, შევეცდებით რომ სწორი კომუნიკაცია დავამყაროთ იმ 350 პროდიუსერთან, რომელთანაც ამ 2 დღის განმავლობაში შეხება გვაქვს, ასე რომ წარმატებები ვუსურვოთ საქართველოს ჰოლივუდში და ეს არ არის ჩემი ბოლო ჩართვა ჩვენს გადაცემაში, ჩვენი მაყურებლისთვის მე შევეცდები რომ კიდევ ერთხელ ჩაგერთოთ და შემდეგ ჩართვაში უკვე განახოთ თუ როგორ გამოიყურება ჰოლივუდში Warner Brothers Studio. ასევე ნინის ამერიკულ დღიურებს თვალი შეგიძლიათ Instagram-ზე ადევნოთ, ნინის ამბებს არ მოგვაკლებენ საინტერესო სიახლეებით, არც თბილისში დარჩენილები აკრებენ სხვათა შორის შრომას. მარიამ ადამიანს თუ ჯინებს რატომ გადაწყვიტა რომ დაბრუნებოდა არ ვიცი, მაგრამ საინტერესო მასალა მოგვიმზადა, სათამაშოები ბავშვების ცხოვრებაში უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს, ამაზე არავინ დაობს და ამიტომაც ხშირად მშობლები შვილების სიამოვნებაში ძალიან დიდ თანხას იხდიან, განსაკუთრებით თუ ნივთი ფიზიკურ და გონებრივ განვითარებას უწყობს ხელს. მათი ღირებულება კი ხშირად $1 მილიონსაც აჭარბებს. რაც შეეხება ყველაზე ძვირად ღირებულ სათამაშოებს, რეიტინგი სწორედ მარიამ ადამიანის მომზადებულ მცირე კოლაში უნდა ვნახოთ. ყველაზე ძვირად ღირებული სათამაშოების რეიტინგში პირველი სასახლე ასტოლადია. მისი ღირებულება $8.5 მილიონი და ისტორია 1974 წლიდან იწყება. როდესაც მინიატურისმა ელიან დილმა მისი შექმნა დაიწყო და დაახლოებით 2 წელიწადში დაასრულა. მეორე ადგილს თოჯინა იკავებს, რომელსაც ფრინველთა მტაცებელს ეძახიან. სათამაშოს სიმაღლე 120 სანტიმეტრია და შემოსილია ცოცხალი კაბით, რომელსაც მომღერალი ფრინველებია გამოსახული.
რიგით მესამე კომპანია მადამ ალექსანდერის მიერ 2000 წელს დიზაინერებთან ერთად ხელით შექმნილი თოჯინა ელიოზი დასახელდა, რომელიც მორთულია ბრილიანტებით. 4,600,000 ღირს ავტომობილი ლამბორჯინი, თუმცა არა ნამდვილი. ეს სათამაშოა. მთავარი განსხვავება კი ის არის, რომ ის მთლიანად მოოქროვილია. ხუთაულში მოხდა ფეხბურთის ბურთი, რომლის ღირებულება 2 მილიონს აჭარბებს. ფასკი მისი დეკორაცია განსაზღვრავს, რომელიც ბრილიანტებშია გადაწყვეტილი. მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებულ სათამაშო დათვს კი ტედი ჰქვია და ის 2000 წელს გერმანული კომპანიის Steyfis მიერ არის შექმნილი, თუმცა მის ტასაცმელზე ლუის ვიტონმა იზრუნა. ძვირად ღირებული სათამაშოების რეიტინგში სახელდება თამაში მონოპოლიაც, რომელიც მოოქროვილია და 42 ბრილიანტით არის გაფორმებული. მერვე პოზიციაზეა $1,500,000-იანი კუბიკ რუბიკი, რომელიც 13 კარატიანი ოქროთი არის დამზადებული. მეცხრე ადგილს ოქროს ცხენი იკავებს, ბოლოს კი $302,500-იანი სათამაშო ბარბი დასახელდა. Რამგონი ამხელად ბავშვების გასართობად იყენებდნენ ამ სათამაშოებს. ნავერც იმას გეტყვით, რამე შუაში არის თუ რა თოჯინები ნავთობთან, მაგრამ ბენზინის ფასებზე ჩასაფრებულებს ლევან თაღიაშვილი იმედს არ გაგუცრუებს. საფონდო და ნავთობის ბირჟებს ბოლო რამდენიმე კვირა ფორს-მაჟორში უწევთ მუშაობა, რადგან პოლიტიკური ამიდი ხშირად ცვალებადია და აქ მსოფლიო პოლიტიკურ ამიდზე ვსაუბრობ, საქართველოს არაფერ შუაშია. როგორი სიტუაცია იყო გასულ კვირას ნავთობის ბირჟაზე მთელ მსოფლიოში და შეიცვალა თუ არა საქართველოში ბენზინის ფასები? მსოფლიო ფასის გვალდაკვა ლევან თაღიაშვილი გვეთქვეს ტრადიციულად მოხილვაში ლევან დილა მშვიდობის. მშვიდობის, ანა მევსაუბრები ჩვენს მაყურებელს. დაახლოებით 21 მაისის შემდეგ ნავთობის ფასი რამდენიმე ეტაპად გაუფასურდა და ერთ თვეზე ნაკლებ დროში ფასის კლებამ $10 შეადგინა, რაც ნავთობისთვის მცირე თანხა ნამდვილად არაა. წინა კვირის მაჩვენებელთან შედარებით მცირედი მატება გვაქვს, თუმცა შუა კვირაში $2-ით გაუფასურებაც ვნახეთ და შემდეგ მცირე კორექტირება მოხდა. ამჟამად ნიუ-იორკში 1 ბარელი ნავთობის ფასი დაახლოებით $54-ია. ლონდონში, სადაც უფრო მაღალი ხარისხის ნავთობი იوaჭრება, თითქმის იგივე სიტუაცია გვაქვს. ამჟამად 1 ბარელი ნავთობის ღირებულება ლონდონში $63.29-ია. რაც ეხება მიზეზებს, oilprice.com-ი წერს, რომ მსგავსი ცუდი შედეგი ნავთობს 2008 წლის შემდეგ არ ქონია, რადგან რამდენიმე კვირაა მისი ფასი მუდმივად ეცემა და ტრენდიც ნეგატიურია. როგორც ჩანს, მთელი მსოფლიოს მასშტაბით მიწოდება განსაკუთრებითაა გაზრდილი, ამას ასევე ემატება რამდენიმე დღის წინ კარიბის აუზში გაზის გაზრდილი მოპოვება, რამაც ბუნებრივ აირზე მსოფლიო ბირჟებზე ფასები კატასტროფულად დააგდო. ამ ყველაფრიდან გამომდინარე არსებობს მოლოდინი, რომ 2 ივლისს ვენაში გამართულ შეხვედრაზე, სადაც ოპეკის წარმომადგენლები იქნებიან ჩასულები, ისინი ნავთობის შემცირებული რაოდენობის შესახებ შეთანხმებას გააგრძელებენ. ამ ყველაფერთან ერთად განიხილება ამერიკის ახალი ტარიფები მექსიკაზე, მოკლედ მომავალ კვირაში დარწმუნებული არ სერიოზულ ცვლილებებს უნდა ველოდეთ და ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. გადავიდეთ საქართველოზე, სადაც ველოდებოდით, რომ ბენზინის ფასი დაიკლებდა, თუმცა პირიქით გაიზარდა 4 ნავთობ კომპანიაში 5 თეთრით, ლუკოილში კი 2 თეთრით. არადა დაახლოებით 10 დღის წინ $1 ღირებულება $2.80 იყო, ახლა ბოლო მონაცემებით მისი ფასი 7 თეთრითაა შემცირებული. თუმცა მაინც ზრდა მოხდა ნავთობ კომპანიებში მიუხედავად ლარის კომპონენტისა. Oil News-ის ინფორმაციით ყველაზე იაფად პრემიუმის ტიპის საწვავი ლუკოილშია $2.51 თეთრად, იქვე ყველაზე დაბალფასიანი ევრორეგულარით, რომლის ღირებულებაც $2.41-ია. ჩვენ ცხადია დაუკვირდებით ნავთობის ფასს და შემდეგ კვირაში შემოგთავაზებთ ცვლილებებს. მადლობა ლევან, ველოდებით ჩვენს კიდევ ერთ ჩართვას უკვე ბირჟებთან დაკავშირებით, იქამდე კი ბიზნესი ახლებების დროს საქმიანი დილის ეთერში Mercedes-Benz Business Week Georgia-ს პირველი 3 დღიანი შეკრება წარმატებით დასრულდა. კომპანია ნატახტარის კორპორატიულ საქმეთა დირექტორი ნიკოლოზ ხუნძაკიშვილი კი ვარაუდობს, რომ ოქროსიის წევრი კომპანიებისათვის შეღავათების გაუქმების საკითხი 2020 წლამდე გადაიწევს. ამ საკითხზე ამ კვირიდან ბიზნეს ომბუდსმენის ჩართულობით მთავრობის წევრებთან შეხვედრებია დაგეგმილი. 2019 წელს კი ამბროლაურის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე $40 მილიონ უნდა დაიხარჯოს. ამბროლაურის მერიის მიერ მოწოდებული ინფორმაციით, საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ჯამში თითქმის $5 მილიონი გამოყოფილი, რომლის ფარგლებშიც მუნიციპალიტეტის მიერ $4.5 მილიონ-ზე მეტზე უკვე გაფორმებულია ხელშეკრულებები. საქართველოში ამერიკის სავაჭრო პალატა და ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭო ფინანსთა მინისტრს ივანე მაჭავარიანს მიმართავენ და მაჭავარიანისგან იმ გადაწყვეტილების გაუქმებას ითხოვენ, რომლითაც მინისტრი ეგრეთ წოდებულ ოქროს სიაში შემავალ იმპორტიორებს შეღავათებს უხსნის. წერილში აღნიშნულია, რომ ცვლილება მოახდენს უდიდეს ზეგავლენას იმპორტიორი კომპანიების ფინანსურ ნაკადზე, მათ შორის ბევრ მათგანზე, რომლებიც ისედაც იმყოფებიან რთულ მდგომარეობაში გაზრდილი აქციზის გადასახადის გამო. შედეგად ბევრ კომპანიას მოუწევს ეს ხისაღება ფასების
გაზრდა, ან შესაძლოა თანამშრომლების სამსახურიდან გათავისუფლებაც. ამავე წერილში აღნიშნულია, რომ იმ შემთხვევაში თუ კი სახელმწიფო განახორციელებს ცვლილებებს საგადასახადო სისტემაში კონსულტაციების და სათანადო წინასწარი შეტყობინების გარეშე ეს იქნება ძალიან ცუდი სიგნალი ინვესტორებისათვის და ეჭვგარეშე უარყოფითად იმოქმედებს ბიზნეს გარემოზე და ზოგადად ინვესტორების ზრდობაზე. ცვლილება უცხოური ინვესტიციების შემოდინებისა და სამუშაო ადგილების შექმნის ნაწილში მხოლოდ ზიანის მომტანი იქნება, ვკითხულობთ წერილში და აღნიშნულია იქვე, რომ თხოვნა, რომ ეს ცვლილება შეჩერდეს, რათა წარიმართოს სათანადო კონსულტაციები ცვლილებებით გამოწვეული ზეგავლენის თაობაზე. ოფიციალური წერილის გარდა BMG-მ ცალკეულ ბიზნესმენებსაც თხოვა ივანე ვაჭავარიანის ამ გადაწყვეტილებაზე პოზიციის დაფიქსირება. ბიზნესი ერთსულოვანია, ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილება ჩვენს მიერ ჩაწერილი რესპონდენტებისათვის მიუღებელია. მე იცი რამე გვერდს ოქროსის გაუქმება ისეთი პათოსით გვამცნო ფინანსთა სამინისტროს ხელმძღვანელობამ, რომ ვითომ ოქროსია შეადგინა ვიღაც გაურკვეველმა ბიზნესმენთა ჯგუფმა და თვითონ ჩაიკეტა ოქროსიაში და ამათმა მიაგნეს და მერე გააუქმეს. და აღმოაჩინეს, რომ ოქროსია ყოფილა თურმე არაეფექტური და დანაშაული. ოქროსია შეადგინა სახელმწიფომ. ეს არის კომფორტი შეუგნეს დამსახურებულად იმ კომპანიებს, რომლებსაც ძალიან დიდი ფული შეაქვს ბიუჯეტში. ჩვენთან წინასწარი კონსულტაციები ამ საკითხის შესახებ არ იყო ცნობილი, არც გაუვლიათ, არ გაუვლიათ არც ერთი ბიზნეს ასოციაციის ფარგლებში და მეცაც გეტყვით, არ გაუვლიათ არც ინვესტორთა საბჭოს ფარგლებში, რომელიც არის პრემიერ-მინისტრის მაღალი დონის სათადბირო ორგანო. რაც ყველაზე დიდად ხელს გვიშლის, არის ის, რომ ჩვენი ფინანსური მდგომარეობა იცვლება და ფინანსური მდგომარეობის ცვლილებას, რა თქმა უნდა, რაღაცა პერიოდი ჭირდება იმისათვის, რომ დავაკორექტიროთ ჩვენი ბიუჯეტი. ეს გადაწყვეტილება აბსოლუტურად ამოვარდნია კონტექსტთან იმ პოლიტიკიდან, რასაც რის დემონსტრირებასაც მთავრობა ახდენდა და რამაც გამოიჩინა იმედი საქართველოში ბიზნესს, რომ ბიზნესი იქნებოდა პროგნოზირებად გარემოში და პროგნოზირებადი გარემო იცით თქვენ აუცილებელია ინვესტიციებისთვის. არ ვიცი მართლა ვინ ურჩია ეს მინისტრს, იმიტომ რომ კი ბატონო მოკლევადიან წელში დამატებით თანხების გენერირებას მოახდენს, თუმცა გრძელვადიანში იმდენად ნეგატიურად დააწვება ნებისმიერ ბიზნეს სუბიექტს, ვინც ამ ოქროსიაში იყო წარმოდგენილი და ისე ცუდად აისახება ეს ყოველდღიურ ბიზნეს ოპერაციებზე, რომ საბოლოო ჯამში ეს გარდაულად აისახება ნეგატიურად ისევ და ისევ საბიუჯეტო შემოსავლობებზე. ეს იმის ბრალია, რომ სახელმწიფო როდესაც ვინმეს ნიშნავენ, უნდა იყოს სახელმწიფოურად მოაზროვნე ადამიანი. ეს შესაძლებელია იყოს კარგი ფინანსისტი, შესაძლებელია იყოს რა გითხრათ, კარგი მუსიკოსი, კარგი მომღერალი, მაგრამ არ შეიძლება იყოს თქვათ დიდი რაღაცის ხელმძღვანელი. ჩვენ შემთხვევაში დაახლოებით 2 მილიონი ნახევარი ლარის დერიგეზია ესაუბარი, რომელიც გადახდასაც ვახდებ თვის განმავლობაში და ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკვე როცა ეს კანონი აღშევა ძალაში და როგორც ვიცით ივლისიდან უკვე ეს კანონი შედის ძალაში, მოგვიწევს რომ დამატებით მოვახდინოთ ეს 2 მილიონი ნახევარი ლარის მობილიზება, რომელიც ჩვენ განსაზღვრული გქონდა, რომ გადაგვიხადა ერთი თვის შემდგომ. შესაბამისად დამირწმუნეთ, რომ ძალიან რთულია საქართველოში ქართული ბიზნესისთვის ამხელა თანხის მობილიზება ერთ თვეზე უფრო ადრე პერიოდში, რაც რა თქმა უნდა საკმაოდ სიმეტრიულად დააწვება ჩვენს კომპანიას. გავგებარიათ ჩემთვის აბსოლუტურად, რატომ მოხდა ეს ცვლილება, რას ემსახურება, ну საბოლოო ჯამში ეს იქეთ მიდის ალბათ რომ თანხა ამოიღო სახელმწიფომ ამოიღოს თანხა ბიზნესიდან, რაც აუცილებლად უარყოფითად აისახება ზოგადად ბიზნესზე. რა თქმა უნდა ვაფასებ აბსოლუტურად ნეგატიურად და იმედია რომ პრემიერი ჩაერევა და ასე ვთქვათ ამ გადაწყვეტილებას გაუქმებენ რაც შეიძლება მალე. სხვა შემთხვევაში უბრალოდ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩააყენებენ კომპანიებს, იქა იმ ძიმე მდგომარეობაში რომ დახურვამდეც და თანამშრომლების ვთქვათ დათხოვნამდეც კი მიდის დათხოვნაზეც კი მიდის საუბარი. ყველა ცუდი რაზე გამეღიმა ახალგაზრდა ფინანსთა მინისტრის მოადგილე გვარი არ მახსოვს სამწუხაროდ ბატონო ცოდნა ყავლაშვილი გამოვიდა და თქვა რომ ჩვენ გავათანაბრებთო რეგულაციები და გავუქმებთ ოქროს რა ქვია სია თუ ათანაბრებს შეოჯახაშენებულო ოქროსია შეგვიყვანე რაც ჩამოყალყოთ ქვევით თუ
თუ გათანაბრებენ და მადამაი ცუდს რატო არ თანაბრებ? კარგი გავათანაბროთ. ზოგადად აპირება იმაზე, რომ თქვა ბიზნესის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები უნდა იყოს ერთ პირობებში, ესეც ლოგიკურია, მაგრამ სასურველია პირიქით, ანუ შეღავათი მიიღოს იმ ნაწილმა, რომელსაც არ ჰქონდა და არა პირიქით წაერთვა შეღავათი იმ ნაწილს, ვისაც ჰქონდა. ყველას უხდიან მადლობას, ბიუჯეტს, იმას და ბიზნესმენი მოხსენებენ როგორც ბიზნეს სექტორი. თუმცა სტადიონზე ვისხდეთ და რაღაც სექტორში ვისხდეთ ჩვენ და ესე დანარჩენი იმაზე ზიან ლოჟაში. ხო, ჩვენ ვიფსახურებთ უფრო მეტ პატივისცემას და ყურადღებას. საქართველოს საფონდო ბირჟის სისტემის განახლება 2020 წლის გაზაფხულზე დასრულდება. ბირჟის გენერალური დირექტორის განცხადებით, სისტემის განახლების სამუშაოები ამ დროისთვის აქტიურ ფაზაშია. ბირჟის ინფრასტრუქტურის განახლებაში კი 2.5 მილიონი ლარი უკვე ჩაიდო. თანხის ნაწილი მოხმარდა ფასიანი ქაღალდების ცენტრალურ დეპოზიტებში. ახალი ამერიკული სისტემის დანერგვა ცენტრალური დეპოზიტარი კი ემსახურება ბირჟას და ახდენს ფასიან ქაღალდებზე დადებული გარიგებების ანგარიშწორებასა და კლირინგს. გიორგი ფარესიშვილი აღნიშნავს, რომ 1 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია ჩაიდება აქციონერებისაგან ბირჟის ინფრასტრუქტურის განახლებაშიც. კოჯორში საქართველოს აეროპორტებში მგზავრთნაკადი გაიზარდა 2019 წლის 5 თვის მონაცემებით აეროპორტებში 1,912,352 მგზავრის მომსახურება დაფიქსირდა და ეს არის 19%-ით მეტი ვიდრე გასული წლის იმავე პერიოდში. 5 თვეში თბილისის აეროპორტში მგზავრთნაკადი 12%-ით არის გაზრდილი, ქუთაისის აეროპორტებში სერვისით ჯამში 288,626 ადამიანმა ისარგებლა და აქ ზრდა 79%-იანი არის. ზრდის ტენდენცია ნარჩუნდება ასევე ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში, სადაც 24%-იანი ზრდა დაფიქსირდა. რაც შეეხება ადგილობრივ აეროპორტებს, 5 თვეში ადგილობრივი აეროპორტები 2708 მგზავრმა ისარგებლა და აქ 26%-იანი ზრდა არის აღნიშნული. მესტის აეროპორტში 28%-ით გაიზარდა მგზავრთა რაოდენობა. ამბროლაურის აეროპორტის შემთხვევაში მატება 5 თვის განმავლობაში იყო 19%-იანი, ვიდრე გასული წლის იმავე პერიოდში. კოჯორში კი 25,000 კვადრატული მეტრის ტერიტორიაზე ახალგაზრდული სოფელი უნდა აშენდეს. თბილისის მერის მოადგილის ინფორმაციით, სოფელი მწვანე კონცეფციით გაშენდება და ენერგოეფექტური იქნება. სოფელი წლის ნებისმიერ პერიოდში ადგილობრივ და საერთაშორისო ახალგაზრდულ ბანაკებს, საზაფხულო და ზამთრის სკოლებს, კონფერენციებს, ჰაკათონებს, კრიათონებს, ვორქშოპებს და ახალგაზრდულ ფესტივალებს უმასპინძლებს. ამბროლაურს 2021 წელს ბულვარი ექნება და როგორც ამბროლაურის მუნიციპალიტეტის მერი აღნიშნავს, 2018 წელს მდინარე კრიხულას ნაპირსამაგრის მოწყობის პირველი ეტაპის სამუშაოების შემდეგ, რომლის ღირებულებაც 636,365 ლარს შეადგენდა, ამ ეტაპზე უკვე ნაპირსამაგრის სამუშაოების მეორე ეტაპი მიმდინარეობს. სახელშეკრულებო თანხა ამისათვის კი 839,658 ლარია. განახლებული ბავშვთა სამყაროს მშენებლობა შესაძლოა შემოდგომაზე დაიწყოს. BMG-სთან სააქციო საზოგადოება ბავშვთა სამყაროს ერთ-ერთმა აქციონერმა გიორგი მაჭავარიანმა თქვა, რომ ამჟამად სასამართლო პროცესი გრძელდება და იმ შემთხვევაში, თუ საქმე სააქციო საზოგადოების სასარგებლოდ გადაწყდება, მაშინ მშენებლობაც დაიწყება. სასამართლოს დასრულებას ველოდებით, ჩვენ სასარგებლოდ გადაწყდება ალბათ დაზღვევა თანხას მოგცემს და დავიწყოთ მშენებლობას, აღნიშნავს ის. პროცესი კი უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს. ხარაგაულში სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები გრძელდება. იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციის ინფორმაციით, ამ დროისთვის სტიქის შედეგად მიყენებული ზარალის ოდენობა 1 მილიონ ლარს შეადგენს, თუმცა შესაძლოა ეს რიცხვი გაიზარდოს, რადგან საბოლოოდ კომისიას ზარალის დათვლა არ დაუსრულებია. ზარალის დათვლის პარალელურად მუნიციპალიტეტში აქტიურად სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოებიც გრძელდება. პირველ ეტაპზე სოფელ ლეღვანთან დამაკავშირებელი შემოვლითი გზა გაიწმინდება, სადაც სტიქის შედეგად მეწყერი ჩამოწვა. ამ მონაკვეთის აღდგენის შემდეგ უკვე ორი სოფლის მოსახლეობა ცენტრალური გზის მოწესრიგებამდე ადმინისტრაციულ ცენტრს სწორედ ამ მონაკვეთით დაუკავშირდება. ახლა საქართველოსა და ლონდონის საფონდო ბირჟების მიმოხილვით კვლავ ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც გასული კვირის მიმოხილვას შემოგთავაზებს. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმები. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. ანამ სამწუხაროდ საქართველოს საფონდო ბირჟაზე არც სავაჭრო სესიების და არც ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს გარიგებები არ დადებულა. გასულ კვირას საფონდო ბირჟის დირექტორმა გიორგი ფარსიშვილმა განაცხადა, რომ ბირჟის ინფრასტრუქტურაში მილიონ ლარზე მეტის ინვესტირებაა დაგეგმილი. მისივე განცხადებით 2020 წელს სავაჭრო სისტემა სრულად განახდება. ფარსიშვილის თქმით, ახლა ბირჟა ინფრასტრუქტურის
ინფრასტრუქტურის განახლების მეორე ეტაპზეა და მისი საოჭრო სისტემის განახლება შემდეგი წლის გაზაფხულზე დასრულდება. მისივე განცხადებით, ბირჟასა და ცენტრალურ დეპოზიტარში 2.5 მილიონი ლარის ინფრასტრუქტურის განახლებაში უკვე ჩაიდო და მომავალში კიდევ რამდენიმე მილიონი ლარი დაემატება ამ ყველაფერს. დაავლოდოთ იქნებ ინფრასტრუქტურის განვითარება მეტი გარიგების დადებაში შეგვიწყოს ხელი. მანამდე კი ლონდონის ბირჟა მიმოვიხილოთ, სადაც ინფრასტრუქტურას და გარიგების რაოდენობაც მოწოდების სიმაღლეზეა. ლონდონის საფონდო ბირჟაზე გასულ კვირას გალთენ დაგარდის მონაცემებით საქართველოს ბანკის 222,000-ზე მეტი აქცია გასხვის და 3.59 მილიონ ფუნტად. ჯორჯია კაპიტალის ყველაზე მეტის 422,000 აქცია 4.1 მილიონად გასხვის და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 91,000-ზე მეტი, TBC ბანკის კი 151,269 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა 2.100,000 ფუნტად. რაც შეეხება ქართული კომპანიების ღირებულებას ლონდონში, საქართველოს ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია 800 მილიონ ფუნტს ჩამოწდა და 788 მილიონია. TBC ბანკი 867 მილიონადაა შეფასებული და მისი ფასიც ასევე შემცირებულია ერთი კვირის განმავლობაში. ჯორჯია კაპიტალი 358 მილიონი ღირს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 353 მილიონი. აქვე გეტყვით, რომ გასულ კვირას TBC ბანკს ლონდონში ინვესტორთა დღე ჰქონდა, სადაც შეიკრიბნენ ინვესტორები, ანალიტიკოსები და ფინანსური სექტორის წარმომადგენლები. სპეციალურად მათთვის TBC ბანკის ტოპ მენეჯმენტმა დეტალური პრეზენტაციები გამართეს და ბანკის სამოვალო გეგმებზეც ისაუბრეს, რომლის მიხედვითაც 2022 წლისთვის ბანკის საკუთარი მომხმარებლების 10 მილიონამდე გაზრდას გეგმავს. წარმატებები TBC ბანკს ჩვენ კი საქართველოს საფონდო ბირჟას დაუბრუნდეთ, რომლის ინდექსიც კვლავ 140 პუნქტია, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, ის მაისის მონაცემებითაც 1.941 მილიონი ლარია. შეგახსენებთ, რომ ეს მონაცემი 3 თვეა არ შეცვლილა. მადლობა ლევან, ახლა კი უკვე გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციას უნდა გადავხედოთ და გავიგოთ როგორი ამინდი იქნება საქართველოში. ამინდი კი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გადაუნაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით, რო გამოშვებით ღრუბლიანების მომატებას ველოდებით, ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმას ელჭექით, აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სიტყვა, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 30 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ქობულეთში, ბათუმში 31 გრადუსი აღწევს ტემპერატურა, ქუთაისში 36 გრადუსია ნავარაუდები, ზუგდიდში 33, ანაკლიაში 32 და ოზურგეთში 34 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ონში 31 გრადუსი იქნება, გორში 32, ცხინვალში 31 და მარნეულში 33. რუსთავში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 33 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ახალციხესა და ბორჯომშიც მცირე წვიმა იქნება და 30 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები, ბაკურიანსა და ახალქალაქში 24 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, სტეფანწმინდაში 22 გრადუსი დაფიქსირდება, თელავში 31 და რაც შეეხება თბილისს, სადაც დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი, შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში იქნება 22 გრადუსი. 10 ივნისი გველოდება ორშაბათი დღე, რომელიც აუცილებლად საქმიანთ უნდა დაიწყოს და რა თქმა უნდა პირველი სტუმრით გიბრუნდებით მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ.
სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტომ ინფორმაციული უსაფრთხოების საუკეთესო მენეჯმენტისათვის ჯილდო მიიღო. ინფორმაციული ტექნოლოგიების რეგიონულ კონფერენციაზე, რომელსაც თბილისი მასპინძლობდა და ის ყოველწლიურად იმართება, საუკეთესო IT პროექტების ავტორების დაჯილდოება მოხდა. 3 ნომინაციაში სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ჯილდო მიიღო, სწორედ პროექტმა მიიღო ჯილდო და კონკრეტულად რა პროექტებზე არის საუბარი, რა დამსახურებით მოხდა ეს წარმატება. მიხეილ კაპანაძე სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე გსტუმრობს და სწორედ მისგან შევიტყობთ. მოგესალმებით, მადლობა მის რომ ხართ ჩვენთან ერთად და გილოცავთ წარმატებულ ასპარეზობას, ასე ვთქვათ, 3 ჯილდო ერთდროულად. მე წავიკითხავ დასახელებებს, ეს ნომინაციები არის ფართოდ გამოყენებული ელექტრონული სერვისი, ინფორმაციული უსაფრთხოების საუკეთესო მენეჯმენტი და საუკეთესო მუნიციპალური ელექტრონული განაცხადება. მოდით თითოეული შესახებ მოგვიყავით, რაში მდგომარეობდა ეს განსაკუთრებულობა და რა მოგიტანათ წარმატება. დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მესალმები მაყურებელს. დიახ, 3 ნომინაციაში გავიმარჯვეთ. ეს არის ყოველწლიური კონფერენცია და თან კონფერენცია არის რეგიონული და კონკურსიც არის რეგიონული, ანუ აქ მონაწილეობს არა მარტო საქართველოს და 700 მონაწილე არის. არამედ სომხეთიდან და აზერბაიჯანიდანაც არიან და ნაწილი ჯილდოები იქითაც წავიდა, ანუ სხვა ქვეყნებში. ჩვენ გავიმარჯვეთ 3 ნომინაციაში. პირველი რაც იყო ფართოდ გამოყენებული ელექტრონული სერვისი, ეს შეეხებოდა ჩვენს ახალ, ასე ვთქვათ, ჩვენ მომსახურება და ოჯახში შედარებით ახალ შემომატებას, ეს არის კვალიფიციური სანდო მომსახურება და ელექტრონული იდენტიფიკაცია. ჯერ ჩამოვთვლი და მე ვიტყვი თითოეული მათგანი რა არის. მეორე სახელი პრინციპში თავის თავს თვითონ ამბობს, ეს იყო საუკეთესო ინფორმაციული უსაფრთხოების მენეჯმენტი და რაც შეეხება რეგიონულ გადაწყვეტილებას, ჩვენ გვაქვს ეს სისტემა, მუნიციპალიტეტების მართვის სისტემა, ეს არის პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც დანერგილი არის მუნიციპალიტეტებში. 55 მუნიციპალიტეტში არის დანერგილი ამა თუ ინფორმით და აქედან 29-ში არის დანერგილი სრულად, ანუ ყველა სერვისი. და რას უზრუნველყოფს? ეს უზრუნველყოფს ისეთ რაღაცებს, როგორც არის სხვადასხვა მუნიციპალური სერვისები, მაგალითად მშენებლობის ნებართვის მიღება, მაგალითად არის სოციალური სერვისები, ისეთ როგორც არის, როდესაც მოქალაქეს უნდა რომ დაუფინანსონ მაგალითად ოპერაცია და სხვა მსგავსი სერვისები, ესენი ყველაფერი კეთდება ელექტრონულად, ანუ მუნიციპალიტეტმა რომ ქაღალდი არ გამოიყენოს თავის ბიზნეს პროცესში. ამისათვის არსებობს ეს პროგრამა, რომელიც იქ ინერგება თითოეულ მუნიციპალიტეტში ცალ-ცალკე და მათ შეუძლიათ ელექტრონულ სისტემაში გააკეთონ ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, გამჭვირვალობა, საქმის წარმოების სიოლე და ასე შემდეგ ყველაფერს ამას დროის რესურსის და ფინანსების დაზოგვის საშუალება. და ესე იგი, რაც შეეხება პირველს, ისე დაუბრუნდეთ. პირველი ელექტრონული სერვისი. ესე იგი, ყველაფერი დაიწყო 2011 წელს, როდესაც საქართველოს გამოუშვა პირადობის და ბინადრობის ელექტრონული მოწმობა. და 2011 წელი GIDA-ზე, ანუ ამ კონფერენციაზე ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჯილდო ავიღეთ მაშინ. და იმის მერე, იმიტომ რომ პირადობის ელექტრონული მოწმობა ეს არ არის მარტო პირადობის დამადასტურებელი საბუთი, მას აქვს ელექტრონულ სერვისებში გამოყენებელი ფუნქციები. და მე ამ სერვისების განვითარება გაგრძელდა და წელს იყო მნიშვნელოვანი წელი იმით, უბრალოდ შარშანელი წელი იყო ფაქტიურად გარდამტეხი და რაც წელს შეფასდა, დიახ. ესე იგი, შარშან სრულად შევიდა ძალაში საქართველოს კანონი ელექტრონული დოკუმენტის და ელექტრონული სანდო მომსახურების შესახებ. ანუ ეს კანონი 2017 წელს იქნა მიღებული და შარშან 1 ივლისისთვის ამოქმედა მთლიანად. ეს გულისხმობს ელექტრონულ ხელმოწერას, მათ შორის ეს გულისხმობს იმას, რომ ყველა ელექტრონულ ურთიერთობაში სახელმწიფოსთან, როდესაც დოკუმენტს ასაჭიროება ელექტრონული, როდესაც დოკუმენტს ესაჭიროება ხელმოწერა, ანუ ხო არის დოკუმენტები, რომელზეც თქვენ არ გჭირდებათ ხელი მოწეროთ, ამ დოკუმენტს არ ეხება. თუ დოკუმენტს ესაჭიროება ხელმოწერა და ეს დოკუმენტი ელექტრონულად იქნება წარდგენილი, მაშინ მას უნდა ქონდეს კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერა ან კვალიფიციური ელექტრონული შტამპი. ეს არსებითი პირობა დაიდო, რომელიც ძალაში შევიდა 1 ივლისს შარშან. და ასევე ადმინისტრაციულმა ორგანომა თვითონ თავის მხრივ კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერა ან შტამპი უნდა გამოიყენოს. რაც გარდა იმისა, რომ ერთის მხრივ ამარტივებს, მეორეს მხრივ ხომ არ ართულებს მათ შორის რიგი, ვთქვათ, უწყებებისათვის ან ადამიანებისათვის ურთიერთობებს, იმიტომ რომ ამას სჭირდება სპეციალური მოწყობილობა, რაღაცა რეგისტრაციის გავლა, იუსტიციის სახლში მისვლა, ამასთან ხომ არ ართულებს და ეს არის ერთჯერადი პროცესი, რომელიც შემდეგ
ესე იგი, პირველ რიგში უნდა თქვა ის, რომ ზოგადად ეს ზოგადი პრინციპია კომფორტსა და უსაფრთხოებას შორის, ანუ ჩვენ მაქსიმალური კომფორტი როგორც წესი ხშირად ნიშნავს მინიმალურ უსაფრთხოებას და პირიქით მაქსიმალური უსაფრთხოება ნიშნავს როგორც წესი მინიმალურ კომფორტს. ჩვენ სადღაც ანუ ეს აქ ჩვენ გარკვეულად ნაბიჯი გადავდგით უფრო უსაფრთხოებისკენ, გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ კი, ამითი გარკვეული კომფორტი დაზარალდა, ანუ თუ ადრე შეიძლებოდა რაღაცაზე ერთი ღილაკზე ხელის დაჭერით, ახლა ცოტა მეტი ღილაკებია საჭირო. რაც შეეხება მისვლას, ვინაიდან და რადგანაც პირადობის ელექტრონული მოწმობა რაღაც ძალიან დიდი რაოდენობით გაგვიგვე გაცემული და ანუ ამისთვის ადამიანები უკვე მოვიდნენ. ბევრი აქცია იყო ამ შემთხვევაში, ახალისება მოხდა, ბევრი აქცია იყო და სტრაფი ტემპით მიდიოდა. ნუ ზოგი სტრაფი ტემპითაც ანუ ჩვენ მქონია აქციები, როდესაც გავეცით, რა ვიცი. ხო, აქციები აკეთე იმისთვის, რომ ეს ტემპი დაჩქარებული იყო თავისთავად. შესაბამისად, საბოლოო ჯამში, ესე იგი, პირადობის ელექტრონულ მოწმობაზე გარდა თქვენი ბიოგრაფიული მონაცემებისა დაიტანება ეგრეთ წოდებული სერტიფიკატები. ამ სერტიფიკატს ვადა აქვს 2 წელიწად და 6 თვე. ანუ ამ პერიოდში, ანუ მიღებიდან ამ პერიოდის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ იმით იმუშაოთ, ხელი მოაწეროთ ელექტრონულ დოკუმენტზე და ასე შემდეგ. 2 წელიწად ნახევრის მერე თქვენ გიწევთ რომ ეს სერტიფიკატი განაახლოთ, ანუ ამის ფუნქციაც აქვს მოწმობაზე. ჩვენ რაც დავთვალეთ დაახლოებით მილიონ მოწმობას ახლა აქვს აქტიური სერტიფიკატი ყველას აქვს, მაგრამ აქტიური სერტიფიკატი, ანუ სერტიფიკატის განახლება რო არ არის საჭირო, ასეთი არის მილიონი. შესაბამისად მილიონ ადამიანს თუ მათ აქვს ბარათის სამკითხველი, არაფერი არ უძებს, პროგრამა უნდა დაინსტალირონ. რაც შეეხება ბარათის სამკითხველს, ეს იყიდება იუსტიციის საკითხით და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ნელ-ნელა ეს შემოვა ზოგადად გაყიდვებში, როდესაც როგორც თქვენ მიდიხართ მაგალითად კომპიუტერის მაუსს ან კიდევ რაღაცას ყიდულობთ, შეიძლება არაკომპიუტერულ მაღაზიაში, რომელიმე სუპერმარკეტში, ალბათ ეტაპობრივად ესეც იქნება, იმიტომ რომ წავა ეს პროცესი, იმიტომ რომ ეს მოწყობილობა უფრო და უფრო საჭირო ხდება. ანუ ამ ხალხს პირდაპირ შეუძლია რომ შეაერთოს სამკითხველი მოწყობილობა კომპიუტერზე, გადმოწეროს უფასო პროგრამა ჩვენი საიტიდან ID.gr და მოაწეროს ხელი ელექტრონულ დოკუმენტს. და მოსვლა არ ჭირდება. იმათაც ვისაც ბარათი აქვთ და სერტიფიკატი განახლებული არ აქვს და არც იმათ არ ჭირდებათ რეალურად მოსვლა, იმიტომ რომ სერტიფიკატის გადაგასული სერტიფიკატის განახლება შეიძლება იმავე პროგრამით დისტანციურად და გადახდაც საფასურის გადახდა 10 ლარს შეადგენს სერტიფიკატის საფასური, ესეც ასევე იმავე პროგრამიდან საბრალკო პლასტიკური ბარათი შეიძლება თუ გაქვთ. თუ არ გაქვთ, ხო, ბუნებრივია მოგიწევთ ან თვითმოსახურები, ანუ კოდს გაძლევთ, რომლითაც ან თვითმოსახურების ტერმინალში, ან ბანკში უნდა გადაიხადოთ, ანუ ეს უკვე იმაზეა დამოკიდებული თქვენ ამდენად დაკრძალული ხართ. შტამპთან დაკავშირებით, შტამპი ახალი პროდუქტია. ეს ივლისიდან, ანუ შარშან ივლისს დაიდერგა, მაგრამ ეს არის ორგანიზაციებისთვის, ახლა გაცემულია 4,500-ზე ცოტა მეტი. და ხო, აქ მოსვლა არის საჭირო, თუმცა ერთჯერადად, ანუ ერთჯერადი მოსვლის შემდეგ 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში თქვენ ამას აკეთებთ სახლიდან ან ოფისიდან გაუსვლელად, ანუ ერთხელ უნდა მოხვიდეთ და შემდეგ ამას იყენებთ. ყველა ეს ეტაპი, ყველა ეს სიახლე არის ეტაპობრივად განხორციელებული. დღეს რა გამოწვევის წინაშე გახართ, რას აპირებთ 2019 წლისათვის, 2020-შიც უნდა დავითვალოთ ჯილდოები, რა გეგმები გაქვთ და რა სიახლეებზე დაიწყეთ მუშაობა. პირველი და მთავარი რაც ანუ ჩვენ საიტიდან ჩვენ უნდა წავიდეთ არის ის რომ ანუ ეს სერვისები ერთია რომ ანუ ეს საშუალები გარკვეულ სერვისებში დაინერგა. ჩვენი გეგმა არის რომ დავეხმაროთ სახელმწიფო უწყებებს, ვისაც ჯერ კიდევ არ დაუნერგავს ესენი და ამას ვაკეთებთ ეტაპობრივად, რომ მათ ეს მომსახურებები, ანუ ეს საშუალებები თავიანთ სერვისებში დაანერგოს, იმიტომ რომ კანონს არ უთქვამს, რომ ქაღალდის პროცესი რო გაქვს, მაინც და მაინც ის გააელექტრონული, ეგ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ როდესაც უკვე ელექტრონული პროცესი გაქვთ, იმ შემთხვევაში რა ხდება. თუ პროცესები წავა შემდგომი გაელექტრონულებისკენ, ბუნებრივია, რომ იქ საჭირო იქნება ამის დამატება და შესაბამისად ჩვენ ამის კონსულტაციას ყველა სახელმწიფო უწყებას აქამდე უწევდით და აწიც ბუნებრივია გავუწევთ. ეს არის ერთი მნიშვნელოვანი რაღაც. მეორე მნიშვნელოვანი რამ არის ის, რომ ჩვენ ნელ-ნელა უნდა დავიწყოთ ამ ჩვენი საშუალებების გატანა საერთაშორისო არენაზე, რაც გულისხმობს, რომ ჩვენი კანონი, რომელიც 2017 წელს მივიღეთ, თავსებადი ევროკავშირის შესაბამის კანონმდებლობასთან, ანუ ევროკავშირის 2014 წელს მიიღო მსგავსი კანონი, ძალიან არ ჩამორჩენილ ვართ მათ.
ისეთი რაღაცები, სტანდარტები, ტექნიკური სტანდარტები მთლიანად ერთი და იგივეა და ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა არის, რომ დაუახლოვოთ და მათ შორის გავაკეთოთ ისეთი რაღაცა, რომ თქვენ რომ აქ მაგალითად თქვენი პირადობის ელექტრონული მოწმობით მოაწერთ ხელს, თქვენი ელექტრონული ხელმოწერა აღიარებული იყოს ევროკავშირის ქვეყნებში. დასინქრონება ხდებოდეს რეალურად მონაცემები? არა, ეს მონაცემების დასინქრონება არ არის, ანუ დოკუმენტზე დაიტანება რაღაც აღნიშნები, რომელიც ნიშნავს, რომ ეს არის თქვენი ელექტრონული ხელმოწერა, ანუ ჩვენ იმათ რაღაც ბაზას კი არ ვაძლევთ, თქვენ რომ დოკუმენტს გააგზავნით Z დადებული ელექტრონული ხელმოწერით და მიიღებთ თქვენი მაგალითად საქმიანი პარტნიორი საფრანგეთში, მას შეიძლება შეამოწმოს, რომ ეს ხელმოწერა განხორციელდა თქვენს მიერ, სწორია, დოკუმენტში არ შესულა ცვლილებები და ასე შემდეგ. ეს შესაბამისად, ასე ვთქვათ, მანძილში ამცირებს ჩვენსა და მათ შორის, ამასობაში კომუნიკაცია იქნება ძალიან მაღალი დონის დაცვისა. და ესეც ერთ-ერთი ამოცანა არის. რა თქმა უნდა, ჩვენ არ შეგვიძლია დავივიწყოთ კიდე ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ძალისხმევა გავიღეთ აქამდე, რომ ეს სერვისები ყოფილიყო მარტივი გამოსაყენებელი, რა თქმა უნდა, სიმარტივეს, ასე ვთქვათ, მოხერხებულობას კიდევ სჭირდება დამუშავება. ანუ, ხო, ჩემთვის ეს მარტივია, იმიტომ რომ, რა ვიცი, განათლებით წარსულ პროგრამირებაში და კომპიუტერულ ტექნოლოგიებში ვარ, მაგრამ ვიღაცებისთვის შეიძლება კიდე იყოს რაღაც. შესაბამისად, ამაზეც არის აქცენტი, რომ რა შეიძლება კიდე უფრო მარტივი გახდეს, თუ რამე არის კიდე დარჩენილი გასამარტივებელი. თუ მაგალითად ვიღაცას აქვს რაღაცა ისეთი ხარვეზი შეიძლება ყოფილა შემთხვევა, რომ ახლა ვიღაცამ კომპიუტერზე რაღაც ვერ გააკეთა, იმიტომ რომ რაღაც პრობლემა ქონდა. ამასაც ვაანალიზებთ, ანუ ამისი ესე ვთქვათ გრძელვადიანი შენარჩუნებას და ეტაპობრივი გამარტივებას და მათ შორის ახალი სერვისების, ახალი სანდომოსახურებების დანერგვაც, რომელიც შეიძლება უფრო მარტივი იყოს, ასევე იქნება ჩვენი განვითარების მიმართულება. რაღაცებს არ ვიტყვი კიდე, იმიტომ რომ შემდეგი იმისთვის, რა ქვია, შემდეგი GIDI-ისთვის შემოვინახავთ რაღაცა. თუმცა ის რაც ახლა ისაუბრეთ, არის 2019 წლის გეგმა, მათ შორის ევროპასთან დაახლოებით. არა, ევროპასთან დაახლოებით 2019 წელს არ გამოვა, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ამ თემებზე ევროპასთანაც სხვა ქვეყნებთანაც ვილაპარაკოთ ნელ-ნელა, რომ ანუ მოვემზადოთ ლაპარაკისთვის და მე დავიწყოთ ლაპარაკი. დღეს სახელმწიფო სერვისებიდან დაახლოებით თქვენ ამბობთ, რომ ეტაპობრივად ვამუშავებთ იმას, რომ რაც შეიძლება მეტი სერვისი გადავიდეს ელექტრონულ მომსახურებაზე. რა პროცენტი სამუშაო გაქვთ ჩატარებული და რა დაგჭათ დაახლოებით, იმიტომ რომ ბევრგან ისევ რჩება სწორედ ეს ქაღალდებით მუშაობა. ანუ რა შეიძლება ვადად ჩავთვალოთ, რომ ჩვენ შეგვეძლება ელექტრონულად ვამუშაოთ სახელმწიფო სტრუქტურების სრულად. იცი როგორ არის? ამ კითხვას სამწუხაროდ მე პასუხს ვერ გავცემ, იმიტომ რომ ეს თავად იმ ორგანიზაციების გასაკეთებელი, ანუ მათ ყველაზე უკეთ იციან თავის საქმის წარმოების და თავის სერვისების ამბავი, მათ ყველაზე უკეთ იციან თავისი რესურსები, რა აქვთ და როგორ აქვთ. ჩვენ ვიძლევით ხელსაწყოებს, ასე ვთქვათ, რომლითაც მათ ეს შეუძლია გააკეთონ, მაგრამ მათ ეს თვითონ უნდა გააკეთონ, მათ შორის დაალაგონ თავიანთი ბიზნეს პროცესები ისე როგორც მოერგოს შესაბამის ელექტრონულ ხო, ანუ უბრალოდ თლად ის კი არ მოერგოს, არამედ ხო, რაღაცები გამარტივდეს, რაღაცები გახდეს. თუ დაგითვლიათ, ვინც სადაც დაინერგა ეს ელექტრონული სერვისი, დაახლოებით რა მოცულობის თანხა იზოგება ამ ელექტრონულ ფორმატზე? თანხა მართალი რომ გითხრათ, თანხაზე გამიჭირდება, მაგრამ შემიძლია დაახლოებით რაოდენობები გითხრათ, რაც შევაფასეთ. პირველი ჩვენი ასე ვთქვათ მერცხალი, რომელიც 2017 წელს გავაკეთეთ საპილოტოდ, ეს იყო ჩვენ და საქართველოს რკინიგზამ ერთად გავაკეთეთ ეგეთ პროექტი, მათ ჩვენ მივეცით, ანუ პირველი შტამპი იყო საქართველოს რკინიგზის, ანუ საქართველოს რკინიგზამ აიღო ეს შტამპი და ამასთანავე დანერგა კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერა, ანუ პროცესი იყო ეგეთი, რომ ერთი მხრივ მათი კლიენტი ხელს აწერდა პირადობის ელექტრონული მოწმობით და მეორე მხრივ იმავე ქაღალდ დოკუმენტზე ხელს აწერდა ანუ რკინიგზა ასვენდა შტამპს. თვეში რაღაც ავიდნენ დაახლოებით 66,000 ხელმოწერაზე და შესაბამისად შტამპზე. ანუ თვეში 66,000 კალმის მოსმა ქაღალდზე და სველი ბეჭდის დასმა, ანუ ხო წარმოგიდგენთ, ანუ ეს რა პროცესია, ანუ ეს არის ადამიანი მივიდა ფიზიკურად სადღაც, მოაწერა, იქით ვიღაცამ შტამპი დაუსვა, ანუ ასეთ რაღაცებზეა ლაპარაკი. მაგალითად იყო იგივე შარშან თბილისის მერიამ დანერგა ეს მომსახურება ტაქსის ლიცენზიებში
ანუ ტაქსის ლიცენზია შესაძლებელი იყო რომ აიღოთ ელექტრონულად, პირდაპირ სახელიდან გაუსვლელად, ან თუ პრობლემა იყო გახსნილი გარკვეული ფიზიკური მოსახურების სივრცეები, მათ შორის იუსტიციის სახლში, სადაც ადამიანი მივიდოდა და იქ გააკეთებდა იგივეს, უბრალოდ ოპერატორი დაეხმარებოდა, რომ ეს იმიტომ რომ ხო ერთი რაც უხერხულობა ახასიათებს ამას არის რომ პირველი გამოყენება ცოტა ძნელია, იმიტომ რომ ახალია. თავისთავად ისე როგორც ზოგადად ტექნიკასთან ურთიერთობას საწყის უკავშირდება ხო? ახლა გაცემული აქვს 33000 თუ სწორად მახსოვს ლიცენზია, ანუ წარმოიდგინეთ რომ ეს ყველაფერი გაკეთდა ელექტრონულად და თან მათ ამითი შეამცირეს ანუ ამითი მათ არ დაჭირდათ რომ ცალკე პროგრამა დაეწერათ როგორც საერთოდ ხდება ხოლმე ხო რომ ვებზე თქვენ გაქვთ ერთი სისტემა სადაც ადამიანი შევარდა რაღაც საკეთებს თქვენ უზრუნველყოფთ ამ ყველაფერს ჩვენ უზრუნველყოფთ აუცილებელ კომპონენტებს დასაგებია დანარჩენ სისტემებს უზრუნველყოფენ თვითონ ანუ მათ თვითონ ძალიან ორივემ და კიდე სხვებმაც რა თქმა უნდა თავის სისტემებში საკმაოდ სერიოზული სამუშაო გასწიეს ჩვენ მათ მივაწოდეთ პატარა მაგრამ აუცილებელი პროგრამული კომპონენტები. დარწმუნებული რომ კიდევ ბევრისთვის იქნება ეს საკითხი აქტუალური და კიდევ უფრო მეტი სახელმწიფო სტრუქტურა ჩართულობა და მე წარმატებებს გისურვებთ, კიდევ უფრო მეტ ჯილდოებს და კიდევ უფრო მეტ პროექტებს. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მიხეილ კაპანაძე სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს მაყურებლისათვის, რატომ იკარგება აეროპორტებში სამგზავრო ჩანთები? ავიაგადამზიდებები აცხადებენ, რომ ისინი იღებენ ყველა არსებულ ზომას იმისთვის, რომ ჩანთები არ დაიკარგოს, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ზარალი არ არის, ზარალი ფიქსირდება, ეს საკმაოდ დიდ მასშტაბებსაც აღწევს. საერთაშორისო კომპანია სიტას მონაცემებით, რა გზებით ებრძვიან ბარგის დაკარგვას აეროპორტში და რა ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ აეროპორტის თანამშრომლებს, რომ მათ გაუადვილდეთ ჩვენი დაკარგული ბარგის მოძებნა. ამაზე თემაზე ემუშავა მარიამ ადამიანი, BBC-ს ინფორმაციაზე დაყრდნობით მასალაც მოგვიბზადა და ახლა მას გაგვიზიარებს მარიამ დილა მშვიდობისა და გისმენთ. დილა მშვიდობისა და ყოველწლიურად მსოფლიოს აეროპორტებში 25 მილიონამდე სამგზავრო ჩანთა იკარგება, მათგან 850,000 კი სამუდამოდ ქრება. ავიაგადამზიდებები აცხადებენ, რომ იღებენ ყველა არსებულ ეფექტიან ზომას იმისათვის, რომ ჩანთები არ დაიკარგოს და მგზავრებს დისკომფორტი არ იდონ თავიდან, თუმცა მიუხედავად გაწეული ძალისხმევისა, მგზავრთა უმეტესობა მოგზაურობას იწყებს და ამთავრებს დაკარგული ბარგით. საერთაშორისო კომპანია სიტას მონაცემებით, რომელიც მონიტორინგს უწევს ბარგის ტრაფიკს, ამბობს, რომ 2018 წელს 2007 წელთან შედარებით დაკარგული სამგზავრო ჩანთების რაოდენობა საგრძნობლად შემცირდა. კონკრეტულად კი გასულ წელს 24,800,000 ჩანთა დაიკარგა, 2007 წელს კი დაკარგული ჩანთების რაოდენობა 46 მილიონს აჭარბებდა. ეს იმას ნიშნავს, რომ პროგრესი არის, მაგრამ დანაკარგების გარეშე მაინც არ გამოდის. რა არის ჯამში იმის მიზეზი, რომ ყოველწლიურად დაახლოებით მაინც 25 მილიონი ჩანთა იკარგება აეროპორტებში? ანა სიტაში აცხადებენ, რომ ყველაზე ხშირად ბარგი ტრანზიტული ავიარეისების ეს იკარგება შეიძლება მგზავრი ასწრებდეს ერთი თვითმფრინავიდან მეორეში გადაჯდომას, მაგრამ ეს ზოგჯერ არასაკმარისი დროა ჩანთების გადასატანად. აეროპორტის პერსონალმა თქვენი ჩამოდანი შეცდომით შეიძლება სულ სხვა თვითმფრინავში გაამწესოს, ან სულაც მისი ლაინერზე დატვირთვა დაავიწყდეს. მგზავრის უწყვეტი ნაკადი და ადამიანური ფაქტორი თავის შავ საქმეს აკეთებს. ბარგს ადამიანები ემსახურებიან, ადამიანებს კი შეცდომები ახასიათებთ, ამიტომაც იკარგება ბარგები. რომ გადავხედოთ ისტორიას, საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციამ 1999 წელს ბარგის შესახებ ინფორმაციის კოდირების საერთაშორისო სტანდარტი დაადგინა. თუმცა მცირე ზომის აეროპორტებმა ის უგულებელყო. მოგვიანებით კი იმისათვის, რომ ტვირთავების საქმე გამარტივებულიყო, კომპანია ზებრამ სპეციალური პორტატული კომპიუტერები შეიმუშავა, რომლის მეშვეობითაც ასკანერებდნენ შტრიხ-კოდს და იგებდნენ რეისს, რომელზეც უნდა მოხვედრილიყო ჩანთა. მანამდე კი ამას ფულითა და კალმით აღრიცხავდნენ. მოკლედ, ბევრი ვარიანტი დაიტესტა მსოფლიოში დანაკარგების თავიდან ასარიდებლად, რომლებმაც გარკვეულწილად იმუშავეს და შეამცირეს მათი რაოდენობა, თუმცა განულება მაინც ვერ მოხერხდა ამ დრომ. რა ხდება, როდესაც ბარგი იკარგება, სად მიდის ის და რამდენ ხანს ინახება ჯამში? რაც კი აეროპორტში ან თუნდაც თვითმფრინავში რჩება ან იკარგება, ყველაფერი დაკარგული ბარგის დეპარტამენტში რამდენიმე თვის განმავლობაში ინახება. ძირითადი შენახვის პერიოდი თითქმის ყველა ქვეყანაში და ყველა აეროპორტში 6 თვეა. შემდეგ კი თუ კი მფლობელი არ გამოჩნდა, მათ ანადგურებენ, ან თუ კი ძვირადღირებულ პროდუქციასთან გვაქვს საქმე, ის აუქციონზე იყიდება. დაკარგულ ბარგს კი 21 დღე ეძებენ. ვადის ამოწურის შემდეგ თქვენი ჩანთა სამუდამოდ დაკარგულად ითვლება და დგება დრო, რომ ავიაკომპანიას ფულადი კომპენსაციის შესახებ შეახსენოთ. ხშირია შემთხვევები, როდესაც მგზავრს დაზიანებული ან გაძარცვული ჩანთა უბრუნდება უკან, ამ შემთხვევაშიც ბრალი ავიაკომპანიას ედება. მგზავრმა ავიაკომპანიის ოფისს უნდა მიმართოს და დაკარგული ან მოპარული ნივთების ჩამონათვალს მათი ღირებულება უნდა დაუხდოს. ამ შემთხვევაში დაზიანებული, გაჭრილი ან თუნდაც გახეული ბარგი
იდეალური ნივთმტკიცება იქნება აეროპორტში. და განმარტოთ მარიამ, მოდი ისიც რა ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ აეროპორტის თანამშრომლებს, რომ მათ გაუადვილდეთ ბარგის მოძებნა და შესაბამისად არ აღმოუჩნდეთ იმ ჩავნათვალს, შესაძაც ბარგი საერთოდ ხრება ხოლმე. ანა, მაქსიმალურად დეტალურად უნდა აღწეროთ დაკარგული ჩანთის ან ჩემოდნის ფერი, ზომა, ფორმა, მისი ბრენდი და მწარმოებელი, თუ გახსოვთ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა, ასევე მასალა, რომლისგანაც ის არის დამზადებული. შევეცადოთ აღწერაში შევიტანოთ ინფორმაცია დაკარგულ ბარგზე ბორბლებისა და სახელურების განლაგებისა და რაოდენობის შესახებაც. ყველა ეს ნიუანსი ბარგის მოძიებაში დაეხმარებათ თანამშრომლებს. ასევე უნდა მიუთითოთ საპასპორტო მონაცემები, ინფორმაცია ავიარეისის შესახებ და საჭირის ნომერი ამ პატარა ქაღალდს განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საავიაციო სფეროში მიიჩნევა და ერთგვარ სტერეოტიპადაც არის დამკვიდრებული, რომ გადაზიდვები უფრო კონკრეტულად კი საბარგო ბიზნესი ნაკლებად საინტერესო არის, თუმცა რეალურად ექსპერტებიც აღნიშნავენ, რომ ზუსტად ამ სფეროში გამოიყენება ყველაზე მეტი ინოვაცია და თანამედროვე ტექნოლოგიები, ამიტომაც არც თუ ისე მოსაწყენია. და ბოლოს გეტყვით იმასაც, რომ ევროკავშირის კანონმდებლობით ბარგის ერთეულზე გადახდილი კომპენსაციის მაქსიმალური თანხა 1134 ევროთი განისაზღვრება. მადლობა მარიამ საინტერესო ინფორმაციისათვის. ყველა მოგზაურს უსურვებ, რომ ბარგი ადგილზე თავის დროზე ჩაიტანონ, თუმცა არსებობს გამოსავლები, რომელზეც კარგად ინფორმირების შემთხვევაში შეიძლება საინტერესო შედეგებამდე მიგიყვანოთ. ჩვენ ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. პრემიერ-მინისტრი ამერიკელ მეწარმეებს საქართველოსგან შეთავაზებული შესაძლებლობებით სარგებლობას თავაზობს. მსოფლიო ბანკმა გლობალური ეკონომიკის ზრდის პროგნოზი 0.3% პუნქტით 2.6%-მდე შეამცირა, რისი მიზეზიც განვითარებულ და განვითარებად ქვეყნებში ეკონომიკური აქტივობის ზრდის შენელება და გლობალურ ვაჭრობასთან დაკავშირებით დაძაბულობის ზრდა. შემცირების კიდევ ერთ მიზეზს მსოფლიოში ინვესტორთან დობის კლება იწვევს. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივნის ზვია ჭუმბურიძის ინფორმაციით, ბრიტანეთის საელჩომ სასამართლო რეფორმის პროგრამაში მონაწილეობა შეაჩერა. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიანი დილის ეთერს. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა 2018-2019 წლების მიმოხილვა შეაჯამა, რომელშიც დაბალ შემოსავლიანი ქვეყნების შესაძლებლობები და რეფორმების შეთავაზებებია გათვალისწინებული. მასთან ერთად ფონდის მიერ შეღავათიანი თანამონაწილეობით დაფინანსების და ვალის მიმოხილვას დაბალი შემოსავლიანი ქვეყნებისათვის. ჩარჩო დოკუმენტი შეღავათიანი დაკრედიტებისა და დახმარების პროგრამა დაბალ შემოსავლიანი ქვეყნებისათვის 2009 წელს არის ჩამოყალიბებული, რაც სესხის სამ შესაძლებლობას და ერთ არაფინანსურ ინსტრუმენტს ითვალისწინებს. IMF-ი აცხადებს, რომ რამდენიმე ქვეყანამ ექსპორტის ფასების შემცირების შედეგად დროებითი დაფინანსების ზრდა განიცადა, ხოლო ბუნებრივი კატასტროფების ზრდის სიხშირემ და ინტენსივობამ გამოიწვია საგანგებო დაფინანსების მოთხოვნა. ამავდროულად, ვალის დაუცველობა ბევრ ქვეყანაშია გაზრდილი, ხოლო არამდგრადობა და ინსტიტუციური სისუსტეები კვლავ ხელს უშლიან ეკონომიკურ პროგრესს ბევრი ქვეყნის მასშტაბით. ახალი პროგრამა სავალუტო ფონდის ობიექტების ზოგადი ჩარჩოები ფართოდ არის დაცული ზოგიერთი ცრულების საჭიროების არსებობაზე. შეთავაზებული რეფორმები კი მოიცავს დაფინანსების ლიმიტებსა და ნორმებზე წვდომის ზრდას სიღარიბის დაძლევისა და ზრდის ნდობის მიმართულებით. კონფლიქტების შედეგად დაზარალებული სახელმწიფოების, ასევე ბუნებრივი კატასტროფებისადმი დაუცველი სახელმწიფოების გაზრდის წვდომა სწრაფი დაფინანსების შესაძლებლობაზე და ყურადღების გამახვილებას ვალის მდგრადობისა და გამჭვირვალობისადმი მაღალი ხელმისაწვდომობის და გამონაკლის შემთხვევაში უსაფრთხოების გარანტიების გაძლიერების გზით და ასე შემდეგ. ელექტრომობილის ნიმუში, რომლის წარმოებაც ქუთაისშია დაგეგმილი. ეს ნიმუში კახაკალაძემ ვიდეო ჩართვის წარმოუდგინა. საზოგადოებას ის ამბობს, რომ ქუთაისში წარმოებული ელექტრომობილები ეგრეთ წოდებული ქარშეარინგის ფარგლებში იმოძრავებენ დედაქალაქში და ფასი ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. თბილისის მერმა აღნიშნა, რომ მსგავსი ავტომობილების დანერგვა გარემოს დაცვით სხვა ღონისძიებებთან ერთად ქალაქში ეკოლოგიური პრობლემების მოგვარებას ხელს შეუწყობს. არის ულამაზესი ყველაზე მთავარი ის არის, რომ ეხლა რასაც გვეუბნებიან წარმოებლები, საერთაშორისო ქართული კომპანიაა, ვინც ამას აკეთებს, გვეუბნებიან, რომ ფასები იქნება ყველასათვის ხელმისაწვდომი. ჩვენ იცით, რომ მუნიციპალიტეტი ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე ვამონტაჟებთ ელექტროდამტენებს, მოთხოვნის საფუძველზე 11 თებერვლიდან დაიწყო და სხვათა შორის, როდესაც ვნახეთ სტატისტიკა, ბოლო 1 წლის განმავლობაში ძალიან არის გაზრდილი ელექტრომობილების შემოყვანა. იცით, რომ გამბაჟება სრულიად უფასო არის.
არანაირი გადასახადი არ გიქნებოდა გამბაჟებასთან დაკავშირებით და ასევე ქალაქში სხვადასხვა ადგილებზე, თქვენ იცით რომ საპარკინგი ადგილები არის ქალაქში გამოყოფილი, რომელიც არის ფასიანი, მაგრამ ელექტრომობილებისთვის ეს ადგილები იქნება უფასო. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე კახა ბექაური თვლის, რომ სატელევიზიო სარეკლამო ბაზრის მთავარი მასტიმულირებელი მექანიზმი რეიტინგების გაზომვის ერთი სტანდარტის ჩამოყალიბება იქნება. იქიდან გამომდინარე, რომ სარეკლამო ბაზარზე მდგომარეობა არის თითქმის იგივე, რაც 2016 წელს იყო და ბაზარს აქვს კლების ტენდენცია. კითხვაზე ხომ არ ფიქრობს მარეგულირებელი რაიმე ტიპის ინსტრუმენტის გამოყენება საიმისოდ, რომ მოხდეს ბაზრის სტიმულირება? ბექაური ამბობს, რომ მარეგულირებელი ამის საჭიროებას რა თქმა უნდა ხედავს. რის საჭიროებასაც ვერ ხედავს ეს ბაზარზე რეიტინგის ორი მცველის არსებობაა. მიმდინარე კვირაში ეკონომიკის სამინისტრო ანტიდემპინგური კანონპროექტის ინიცირებას პარლამენტში აანონსებს. ანტიდემპინგური ღონისძიებების შესახებ კანონპროექტის თანახმად კი ღონისძიებების შესწავლა კონკურენციის სააგენტოს დაევალება, რომელიც უფლებამოსილი იქნება როგორც ადმინისტრაციული ორგანოებისაგან, ასევე დაინტერესებული ფიზიკური და იურიდიული პირებისაგან მოითხოვს ყველა საჭირო ინფორმაცია, გადაამოწმოს მისი ნამდვილობა მასში ეჭვის შეტანის შემთხვევაში და შესწავლის შედეგების საფუძველზე წარუდგინოს საქართველოს მთავრობას დასკვნა წინასწარი სპეციალური ანტიდემპინგური ტარიფის შემოღების გადახედვის გაუქმების მიზანშეწონილობის შესახებ. პროექტის თანახმად კი ანტიდემპინგური ღონისძიებების შემოღების საფუძველი შეიძლება იყოს დემპინგური იმპორტი, ადგილობრივ ინდუსტრიაზე მიყენებული ზიანი და მიზეზშედეგობრივი კავშირი დემპინგურ იმპორტსა და მიყენებულ ზიანს შორის. სახელმწიფო მანაკლის განვითარების კონსორციუმს 11 მილიონი დოლარის პირგასამტეხლო აპატია. ამასთან დაკავშირებით ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის სხდომაზე პარასკევს კიდევ ერთხელ ისაუბრა, სადაც ის ანგარიშს წარადგენდა. თურნავა ამბობს, რომ პირგასამტეხლო კონსორციუმს ფინანსური დოკუმენტაციის ვადებში წარუდგენლობის გამო დაეკისრა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა კიდევ ერთხელ განმარტა, რა სახის სანებართვო დოკუმენტი მიიღო სამშენებლო და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოსგან APM ტერმინალს ფოთმა, რომელიც მოგვიანებით გაუქმდა. ამასთან დაკავშირებით ასევე მან პარლამენტში გამოსვლისას ისაუბრა და აღნიშნავს მინისტრი, რომ არანაირი წინაღობა ანაკლის განხორციელებას არ ექნება. არასდროს სახელმწიფო და ეკონომიკის სამინისტრო არ მიიღებს რაიმე გადაწყვეტილებას, რომელიც იქნება ანაკლისთვის დამაზიანებელი, ამბობს ნათია თურნავა. ეკონომიკის მინისტრი აღნიშნავს იმასაც, რომ ბიზნეს გეგმა APM ტერმინალს წარმოდგენილი არ აქვს და როცა წარმოადგენს, მას სიამოვნებით გაეცნობა. ამავე დროს APM ტერმინალსის დირექტორი აღნიშნავს, რომ გაუქმებული ბრძანებით მინიჭებული უფლების აღდგენას ელოდებიან. APM ტერმინალს ფოთის გენერალურმა დირექტორმა კლაუს ლოურენსენმა კითხვაზე, რა არის დაბრკოლება ფოთის ახალი ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობისათვის, განმარტა, რომ პროცესი პროგრესირებადია და დაბრკოლებები არ არის. ის ასევე აცხადებს, რომ ეკონომიკის მინისტრის მიერ გაუქმებული ბრძანების აღდგენის მოლოდინი აქვთ. ოპიკის ხელმძღვანელობასთან BMG-ის მიერ ჩაწერილ მოკლე ინტერვიუს კი ლონდონში მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე გამოეხმაურნენ. ელენე კვანჭილაშვილმა ჩაწერა ისინი, რომლებიც TBS-ის მიერ გამართულ ინვესტორთა დღეს ესწრებოდნენ და მოდით მოვისმინოთ მათი შეფასება ოპიკის ხელმძღვანელის პოზიციაზე. ოპიკი არის ჩვენი ძალიან დიდი ხნის პარტნიორი, არა მარტო ანაკლის პროექტში, ძალიან სერიოზულად გვიჭერს მხარს და უჭერს საქართველოს მხარს პირველ რიგში და ამ პროექტის განვითარებას. ოპიკის ხელმძღვანელმაც პირდაპირ თქვა, რომ ისინი მხოლოდ იმ პროექტებს აფინანსებენ, სადაც გარანტიის სახით მთავრობა დგება გარანტიაში. ჩვენ ალბათ მოგვეცემა საშუალება და კარგად აუხსნით საზოგადოებას, რომ ეს არ არის კომერციული რისკების დაზღვევა, ალბათ ამას ცალკე გადაცემა უნდა მიეძღვნას, თუ რაზეა საუბარი, როცა ბანკები წარმოადგენენ თავის სიანდებას, ჩვენ გვინდა რომ ესე ვთქვათ გავშალოთ ეს თემა და აუხსნათ, რომ აქ არ არის კერძო ინვესტორების, ამ შემთხვევაში ჩვენი და ჩვენი ინვესტორების ინტერესების დაცვა. აქ აბსოლუტურად სხვა რამეზეა საუბარი და ალბათ გვექნება მაგის საშუალება, რომ ჩვენ ესე ვთქვათ გადასახადის გადამხდელეს პირველ რიგში აუხსნათ, რომ აქ არ არის ლაპარაკი მათ ხარჯზე ვიღაც კომერციული ინტერესების ესე ვთქვათ დაზღვევა. რა აბსოლუტურად სხვა მოცემულობასთან აქვს საქმე. თქვენ იცით, რომ ეს პროექტი კიდევ ერთხელ გაუმეორდები ქვეყანას აბსოლუტურად სხვა კატეგორიაში გადაიყვანს. ეს არ არის პორტი და მარტო ღრმა, ესე ვთქვათ, ღრმაწყლოვანი პორტი, ეს არის აბსოლუტურად სხვა რეალობა ქართული ეკონომიკისთვის. ეს არის ძალიან ბევრი დამატებითი სამუშაო ადგილი, ათასობით სამუშაო ადგილი და ესე ვთქვათ, შიდა პროდუქტზე საკმაოდ დიდი ზეგავლენა იქნება ამ
პორტის და უკან ქალაქის მშენებლობას. ჩვენ იაპონელებთან აგვაქვს ახლა ძალიან სერიოზული ურთიერთობა, უახლოეს ხანში ამ ინფორმაციასაც მოგაწვდით, რას ვაკეთებთ ამ მიმართულებით, უკვე ეს ანაკლია სიტის ეკუთვნის. თქვენს რომ ბოლო საკითხი დარჩა, მერვე საკითხი სახელმწიფოსა და ესე ვთქვათ ჩვენ კრედიტორებს შორის მოლაპარაკების, სადაც ჩვენ ჩართული ვართ, იმედია რომ რაღაც კონსენსუსს ვნახავთ, დარწმუნებულია რომ ვნახავთ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მომავლის საკმაოდ სერიოზული პროექტი. სახელმწიფოს ხარდაჭერის გარეშე, რა თქმა უნდა, ანაკლიის პროექტი ვერ შედგება, სახელმწიფოს ხარდაჭერა არის, ის უნდა გაგრძელდეს და ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს კერძო და სახელმწიფო სტრუქტურების ერთობლივი მუშაობის შედეგად უნდა განახორციელოთ ეს პროექტი. ანუ ეს პროექტი არის კერძო და სახელმწიფო საჯარო სექტორის განსახორციელებელი ერთად. ჩვენი ნაწილი, სახელმწიფო თავის ნაწილი. რაც შეეხება მექანიზმს ინვესტორებისთვის ამ შემთხვევაში საფინანსო ინსტიტუტებისთვის მისაღებ მექანიზმს, ამაზე მუშაობთ ინტენსიურად. რა თქმა უნდა მოვძებნოთ ესეთი ფორმულა, რომელიც ყველასთვის მისაღები იქნება. ბაკურიანის შემოვლითი გზის მშენებლობა კი აქტიურ ფაზაშია და ის სექტემბრამდე დასრულდება. პროექტი ევროპის საინვესტიციო ბანკის EIB-ის დაფინანსებით ხორციელდება და მისი ღირებულება 6 მილიონ ლარს აღემატება. პროექტის ფარგლებში დაახლოებით 3 კილომეტრიანი გზის მშენებლობაა დაგეგმილი. მუნიციპალური განვითარების ფონდში კი განმარტავენ, რომ შემოვლითი გზის არარსებობის გამო ბაკურიანში ხშირი იყო საცობები, რაც ტურისტების და ადგილობრივი მოსახლეობის კომფორტულ და უსაფრთხო გადაადგილებას ხელს უშლიდა. ეს პროექტი ევროპის საინვესტიციო ბანკთან ერთად ხორციელდება. ჩვენ შარშან დავიწყეთ მშენებლობა. როგორც ხედავთ, ახლა სეზონის დადგომასთან ერთად ძალიან აქტიურ ფაზაშია შესული. ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტია, რაც ბოლო პერიოდში ბაკურიანში განხორციელებულა, რადგან ის ძალიან მნიშვნელოვანწილად გაათვირთავს იმ საცობებს და იმ პრობლემატიკას, რაც ბაკურიანს სათხილამურო სეზონის დადგომასთან ერთად ახლავს თან. კომპანია აგროქიზიყმა კი თბილისში საკუთარი ბრენდული მაღაზია გახსნა. წერტი, ასე ქვია ჯანსაღ წერტილს ქალაქში, რომელიც ყალტუბოს 10 ნომერში მდებარეობს. მაღაზიაში ხორცის, თევზის და რძის პროდუქტები გაიყიდება, რომლის რეალიზებასაც კომპანია საკუთარი მეურნეობებისა და ფერმერების დახმარებით უზრუნველყოფს. გახსნის ცერემონიალს სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის მინისტრი ლევან დავითაშვილიც ესწრებოდა, რომელმაც ქართული წარმოების მნიშვნელობაზე ისაუბრა. ჩვენ გვაქვს საკუთარი ფერმები, ჩვენ გვაქვს საკუთარი მეურნეობები კახეთში და ასევე ყავს ჩვენი საკუთარი ფერმერები, რომელიც არიან ჩვენი პარტნიორები და აქ მოხდება გაყიდვა მათივე პროდუქციის. ეს არის ხორცი და ხორცის პროდუქტები, ასევე თქვენ ამ ყველაფერს ნახავთ თქვენ თვითონ, აქ სადაც მზადდება პროდუქცია. ანუ მომხმარებელი ამას ახლობს პირდაპირ, ასე ვთქვათ, თავის თვალით რა როგორ მზადდება. აქ იქნება რძე და რძის პროდუქტები, ასევე ჩვენი ფერმერებიდან მოდის. აქ იქნება ასევე რა თქმა უნდა პური, რომელსაც კახურად ჩვენ გამოვაცხობთ, ამასაც აქ გამოცხება. გაიხსნა ახალი ძალიან მაღალი ხარისხის გაყიდვის წერტილი, რომელშიც უშუალოდ ფერმერებს ეკნებათ საშუალება მომხმარებლებს თავისი პროდუქცია მიაწოდონ. ეს იქნება ცოცხალი, საღი, ჯანსაღი, მაღალი ხარისხის პროდუქტი, რომელიც კახეთის რეგიონშია წარმოებული. ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილი ქართული გემოები, რომლებიც მონატრებული აქვს ხალხს, აქ შეგვიძლია რომ ვიხილოთ. ასეთი ცენტრები ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ერთის მხრივ წარმოებლებს ქონდეთ სტიმული, რომ უშუალოდ მომხმარებელთან მოქნილად მიიტანონ პროდუქცია და მეორეს მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია მომხმარებლისთვის, რომ ფერმერებთან და წარმოებლებთან ქონდეთ კომუნიკაციის საშუალებაც. საქართველოში და არა მხოლოდ ჩვენთან ყოველთვის არსებობს და ალბათ მომავალშიც იარსებებს ჰესის აშენების მოწინააღმდეგე მოძრაობა. თუმცა საინტერესო როგორი ამ კუთხით ევროპული გამოცდილება. BMG-ის თითქმის ყველა ეთერში გვისაუბრია ჰიდროელექტროსადგურების აუცილებლობაზე, მათ მნიშვნელობაზე. თუმცა ჩვენი ჟურნალისტი ლევან თაღიაშვილი ერთი კონკრეტული ქვეყნით, შვეიცარიით დაინტერესდა და ეცადა გაერკვია, როგორ ახერხებს სახელმწიფო, რომ ერთდროულად მწვანე ეკონომიკასაც უჭერს მხარს და პარალელურად მისი ელექტროენერგიის ნახევარზე მეტი სწორედ ჰიდრორესურსებზე მოდის. მოდით ნახოთ სიუჟეტი. 2019 წლის მონაცემებით საქართველოს საკუთარი ჰიდრორესურსების მხოლოდ 20% აქვს ათვისებული. მაშინ, როდესაც ევროპულ ერთ-ერთ ყველაზე მაღალ განვითარებულ და მწვანე გარემოზე ორიენტირებულ შვეიცარიაში ეს მაჩვენებელი 90%-ია. ქვეყანაში ჰესების მშენებლობის ბუმი ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში დაიწყო და მიუხედავად მაქსიმალური ათვისებისა პროცესი დღესაც მიმდინარეობს. მხოლოდ 2016-17 წლებში შვეიცარიაში 1300 მეგავატამდე სიმძლავრის ჰესები და ჰიდრომააკუმულირებელი სადგურები აშენდა.
რა ეტაპზეა ამ კუთხით საქართველო და როგორ მიმდინარეობდა შვეიცარიაში ჰიდრორესურსების განვითარების პროცესი. თემაზე შვეიცარიული კომპანიის შტუკის წარმომადგენელი და ნესკრა ჰესის პროექტის მენეჯერი პიტერ ჯუვიტი გვესაუბრა. შვეიცარიამ საკუთარი რესურსების 90%-ის ათვისება დაახლოებით 100 წლის წინ დაიწყო. ჩვენ არ გვქონდა ნავთობი ან სხვა რაიმე სახის რესურსი, ჩვენი ერთადერთი ენერგიის წყარო წყალი იყო. ამიტომ ჰიდროელექტროსადგურები ფაქტობრივად ჩვენი მენტალიტეტის და ისტორიის ნაწილი გახდა. მზის ენერგია ცხადია ბოლო პერიოდში ძალიან განვითარდა, მაგრამ ჩვენის დიდი რაოდენობით გვჭირდება. უდაბნოსთვის ის ზედ გამოჭრილია, თუმცა ევროპაში ზამთარი ძალიან ბნელია. ასევე ვერ ვიყენებთ მის ენერგიას ღამით, ასე რომ აუცილებელია სხვა ალტერნატივის არსებობა. სწორედ ამიტომ წყალი ჩვენი ენერგორესურსების მთავარი ფუნდამენტია ზაფხულსა და ზამთარში. საქართველოში თქვენ დიდი რაოდენობით წყალი გაქვთ, რაც ფაქტობრივად ოქროს ტოლფასია. ამიტომ განვითარებისთვის დაგჭირდებათ იმ მოდელის შემუშავება, რაც ევროპამ 40, 50 და 60 წლის წინ შექმნა და ის ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას გულისხმობს. ცხადია აუცილებელია მზედაქარი, თუმცა წყალი მაინც მამოძრავებელი ძალა იქნება. თქვენ ჯერ კიდევ თქვენი რესურსების 80% გაქვთ ასათვისებელი. პიტერი BMG-ს მაყურებელს ჰიდრომააკუმულირებელი სადგურების შესახებაც უყვება. ეს თანამედროვე ტექნოლოგიაა, რომელიც დამატებითი ელექტროენერგიის გამომუშავების საშუალებას იძლევა და მისი დაყენება საქართველოშიცაა შესაძლებელი. ჰიდრომააკუმულირებელი სადგურები დაახლოებით განახლებადი ელემენტის მსგავსია. ეს ტექნოლოგია საშუალებას გვაძლევს წყლის მეშვეობით ელექტროენერგია ნებისმიერ მომენტში გამოვიმუშაოთ. ნებისმიერ მომენტში ჩვენ მისი ამუშავება და შეჩერება შეგვიძლია. მისი დადებითი მხარე სწორედ ამაში მდგომარეობს. ზამთარში, დილასა და საღამოს, როდესაც ენერგიის მოხმარება გაზრდილია, შეგვიძლია ჰიდრომააკუმულირებელი სისტემის გამოყენება, რის შემდეგაც მიწოდება მყისიერად გაიზრდება. ეს ტექნოლოგია მომავალში აუცილებელი გახდება. ევროპაში ახლა უამრავი მსგავსი სადგური შენდება და ხდება ძველი ჰიდროელექტროსადგურების განახლება, რაც ეფექტიანობას ზრდის. შვეიცარიაში კაშხლიანი ჰესები მხოლოდ ელექტროენერგიის გამოსამუშავებლად არ გამოიყენება და მისით ტურისტული ინფრასტრუქტურის დანიშნულებითაც სარგებლობენ. რეზერვუარების მიმდებარე ტერიტორიაზე შეხვდებით ასევე გასართობ ზონებს, სადაც ტურისტებს შესაძლებლობა აქვთ დაისვენონ და დრო სასიამოვნოდ გაატარონ. ეს სივრცეები განკუთვნილია თევზაობისთვის, ნიჩბოსნობისთვის. ტერიტორიაზე ასევე მოწყობილია რეკრეაციული კომპლექსები. ჰიდროელექტროსადგურს სხვა დანიშნულებაც აქვს. კაშხალის შესაძლებლობას იძლევა სტიქიური მოვლენების შემთხვევაში მდინარის კალაპოტში წყლის რაოდენობა ეფექტურად გაკონტროლდეს, რაც მოსახლეობისა და ინფრასტრუქტურისთვის ზიანის მიყენების რისკს მაქსიმალურად ამცირებს. საქართველოს და შვეიცარიას აქვს ძირითადად ლანდშაფტი ძალიან ერთნაირი, წყლის რესურსებიც ძალიან ბევრი გვაქვს ორივე ქვეყანას. შესაბამისად, ელექტროსადგურები, ჰიდროელექტროსადგურები საქართველოსთვის არის ძალიან პრინციპულად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს ენერგოუსაფრთხოების გარანტიას მისცემს ქვეყანას და რა თქმა უნდა ეკონომიკას გააძლიერებს. სხვადასხვა მიმართულებით შეგვიძლია განვიხილოთ, ერთ-ერთი შეიძლება იყოს ტურიზმის მიმართულებითაც, იმიტომ რომ ეს მისცემს საშუალებას უფრო საინტერესო გახადოს თვითონ ტურიზმის მიმართულებად საქართველოში. ფაქტია, ქვეყანაში ჰესების მშენებლობასთან დაკავშირებით მოსახლეობის განწყობა არაერთგვაროვანია. თუმცა საქართველოს ხელისუფლებაც ხშირად აღნიშნავს, რომ ქვეყანაში ორი დარგი, ტრანსპორტირება და ენერგეტიკა აუცილებლად ეკონომიკის განვითარებას უნდა უსწრებდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველოს სიღარიბეს ვერ დაამარცხებს. საბროკერო და აქტივების მართულმა კომპანიამ ველსიმ დემო ანგარიშებზე ვაჭრობის კონკურსის გამარჯვებულები გამოავლინა. კონკურსის გახდი პირველი 2-3 გამარჯვებულს კომპანიამ 5,000, 1,000 და 500 ამერიკული დოლარის რეალური ანგარიშები გაუხსნა. კონკურსის დეტალებზე და კომპანიის საქმიანობის შესახებ მოდი ჯერ სიუჟეტი ვნახოთ. გახდი პირველი 2-ის გამარჯვებულების ვინაობა უკვე ცნობილია. საბროკერო და აქტივების მართლმა კომპანიამ ველსიმ უკვე მეორე დაინტერესებულ პირებს კონკურსში მონაწილეობისა და გამარჯვების შანსი მისცა. 700-ზე მეტი რეგისტრირებული პირიდან პირველ სამწარმოებულ ტრეიდერს კომპანიისგან რეალურ ანგარიშებზე 5,000, 1,000 და 500 ამერიკული დოლარი დაერიცხათ. ყველა მონაწილე კონკურსანტს კი კომპანიის სხვადასხვა სერვისებზე 50%-იანი ფასდაკლებებით სარგებლობისა და რაც მთავარია, გუნდის სრულფასოვანი წევრობის შესაძლებლობა მიეცათ. დაურეგისტრირებულიყავი, არანაირი გამოცდილება არ იყო საჭირო. ანუ მეც მოყვარულის დონეზე ვარ, ასე რომ ვთქვათ და შესაბამისად მივიღე გადაწყვეტილება, რომ დაურეგისტრირებულიყავი, მივიღო მონაწილეობა.
ანუ მოთხოვნა იყო რომ ამ ვაჭრობის შედეგად მაღალი შედეგი დაგიფიქსირებინა, გამიმართლა ყველაზე მაღალი შედეგი მე დავაფიქსირე, გავხდი გამარჯვებული, ანუ პრიზი არის $5,000 რეალურ ანგარიშზე, რის საშუალებითაც მე შემიძლია რომ ვივაჭრო და იმედი მაქვს, რა ვიცი, უფრო მეტად შევისწავლე საქმიანობას და განვითარდები კომპანიის დახმარებით. კონკურსში მონაწილეობის მიღება ყველა სრულწლოვან მსურველს ყოველგვარი ფინანსური ვალდებულებების გარეშე შეეძლოთ. პირობების თანახმად მონაწილეები სპეციალურ ანგარიშებზე ვაჭრობდნენ, რომლებიც ამ ღონისძიებისთვის იყო შექმნილი. საპრიზო ადგილების დაკავებისთვის კი ვაჭრობის საკრედიტო მხარის მართვისა და ფულადი სახსრების მართვის წესების დაცვა იყო აუცილებელი. კონკურსანტების დაჯილდოების გარდა კომპანიამ ღონისძიებაზე სხვადასხვა ტიპის საჩუქრებიც გაათამაშა. საბროკერო და აქტივების მმართველი კომპანია ველსი უკვე მეორე დატარებს დემო ანგარიშების კონკურსს. მეორე ეტაპზე აქტიურობა საკმაოდ მაღალი იყო, 700 ადამიანზე მეტმა გაიარა რეგისტრაცია. აქედან 3 ადამიანი გახდა საპრიზო კატეგორიის მფლობელი. მათ გადაეცემათ კომპანიისგან რეალური თანხა სავაჭროდ და შეუძლიათ უკვე რეალური თანხით მიიღონ შემოსავალი. კომპანია მსგავსი ტიპის პროექტს კვლავ გეგმავს, რადგან აქტიურობა საკმაოდ მაღალია, ინტერესი იზრდება და შესაბამისად ჩვენთვისაც საინტერესოა. კომპანია ველსი საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ ლიცენზირებული საბროკერო კომპანია, რომელიც საერთაშორისო საფონდო და სავალუტო ბირჟებზე ვაჭრობის გარდა მოსახლეობაში ვაჭრობის შესახებ ცნობიერების გაზრდის მიმართულებითაც მუშაობს. ველსი საკმაოდ ახლოს დგას საზოგადოებასთან და ჩვენ საზოგადოებას ყველა იმ პირობას ვთავაზობთ, რაც მათთვის არის საინტერესო და მათი ინტერესებზეა მორგებული. საბროკერო და აქტივების მმართველი კომპანია ველსი გარდა ვაჭრობისა საერთაშორისო საფონდო და სავალუტო ბირჟებზე ადამიანებს მოქალაქეებს ასევე სთავაზობს სხვადასხვა სასწავლო კურსებს. ჩვენ პირველად გამოვუშვით ქართულენოვანი წიგნი ვაჭრობის საფუძვლები, რაც იმას ნიშნავს, რომ ვეწევით სხვადასხვა საქმიანობას. საბროკერო და აქტივების მმართველი კომპანია ველსი ქართველი და უცხოელი პროფესიონალი ტრეიდერების მიერ 2018 წლის თებერვალში დაარსდა. ის საქართველოს ბაზარზე ერთ-ერთი სრულფასოვანი და მრავალფუნქციური საბროკერო კომპანია. უფრო მეტ ამ კომპანიის შესახებ ახლა ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან დიმიტრი სუკიასოვი, საბროკერო და აქტივების მმართველი კომპანია ველსის დირექტორი და მარიამ ბულია, საბროკერო და აქტივების მმართველი კომპანია ველსის გაყიდვების მენეჯერი შემოგვიყვნენ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონ დიმიტრი, მოდით დავიწყოთ თქვენგან, ვიდრე კონკურსზე გადავალ და უშუალოდ ამ შედეგებზე, რომელიც დავაანონსეთ კიდეც არც ისე დიდი ხნის წინ საქმიანი დილის ეთერში. რას წარმოადგენს კომპანია, რა მიმართულებით მუშაობთ, ვიდრე თავად ამ კონკურსის შესახებ ვისაუბრებთ? მოდი ველსის შესახებ მოგვიყვებით. პირველ რიგში მინდა აღვნიშნოს ფაქტი, რომ იურიდიულად საბროკერო საქმიანობა, როგორც ესეთი ჩვენი კომპანია უკვე თითქმის 1 წელია როგორც ახორციელებს ლიცენზიის მიღების შემდეგ, იმიტომ რომ მანამდე ჩვენი კომპანია უკვე დღესდღეობით მე-5 წელია როგორც არსებობს ბაზარზე, მაგრამ აქტიურობდა როგორც პროპ ტრეიდინგული ჯგუფი და ტრეიდერებთა კლუბი და გუნდი, მეტი კი არაფერი. დღესდღეობით ინტერესი რომ ეს არის მასაში და რა თქმა უნდა ჩვენ როგორც კომერციული ორგანიზაცია ვართ დაინტერესებული ახალი კლიენტებისთვის ბაზრის გაზით ჩვენი საკუთარი გაზდი და მას შემდეგ მაგრამ ძირითადად იმ საქმიანობას რომელსაც ვახორციელებთ არის დაკავშირებული მასაში ცოდნა გამოცდილების ამაღლებით. მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ახლო მომავალში დაახლოებით ზუსტად 1 კვირაში სავარაუდოდ თქვენთან ერთად ჩვენ დავაანონსებთ ჩვენ წიგნს, იმიტომ რომ საქართველოს ბაზარზე შევქმნით პირველი პრეცედენტი, როდესაც სრული წიგნი გამოვუშვით დაახლოებით 200 გვერდიანი ბაზრის შესახებ და იმით მინდა ვივამაყო დღესდღეობით, რომ 2018 წლის აუდიტის ფარგლებში და ზოგადად Georgian Times-ის განცხადებით ჩვენ ვართ ის ორგანიზაცია, რომლის მოგებას 97.7% შეადგენს წარმატებული ვაჭრობის მიერ მიღებული შემოსავალი და ყველა ის მიდგომა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, არის დაკავშირებული იმაზე, რომ უფრო მეტი ნდობა და უფრო მეტი პროფესიონალიზმი იყოს დამყარებული მასაში ამ სეგმენტის
მიმართ. უშუალოდ თქვენი თანამშრომლები არიან ამ მოვაჭრეები, ვინც ამ თქვათ პროცენტულ წილს დებენ, იმიტომ რომ აქტიურად ყავთ თქვენ მუდმივად განახლებადი სტაფიდან, ყველა შეუძლია რომ თქვენი პლატფორმით იზარგებულ. აი, ვიზე მოდის ეს წილი, უშუალოდ თქვენი კომპანიის თანამშრომლების თქვათ შედეგი არის ეს ნაწილი. რაც შეეხება ბოლო ამ ერთწლიან სამუშაოს, მარიამ, რამდენად შეიცვალა იგივე იმ ადამიანების თქვათ დამოკიდებულება, ვინც დაინტერესებული არის საბროკერო თქვათ ვაჭრობით, რამდენად განახლდა თქვათ საზოგადოების ინფორმირება ამ ნაწილში და ვიდრე წიგნი იქნება დღეს რა ეტაპზეა ამ ნაწილში ფორმაცია. ხონდა პირველ რიგში დიდი მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ეხლა კი გადავიდეთ იმ მომენტზე, რომ დაინტერესება და გამოხმაურება იზრდება. გამომდინარე იქიდან რომ მინდა დავაფიქსირო, რომ ეს კონკურსი ანუ არ არის ის პირველი იყო პრეცედენტი ამის, ადრეც იყო მსგავსი ტიპის კონკურსი, თუმცა აქტივობა ძალიან გაიზარდა, იმიტომ რომ პირველ ეტაპზე თუ იყო 300-მდე ადამიანი დარეგისტრირებული, ეხლა უკვე 700-მდე განაცხადი მოვიდა და ისიც მინდა აღვნიშნო, რომ არა მარტო საქართველოსდან იყო დაინტერესება, არამედ სხვადასხვა ქვეყნებიდან იყო ეს დაინტერესება, მაგალითად ინგლისიდან, ამერიკიდან, პორტუგალიიდან, ინდონეზიიდანაც კი იყო აქტივობა და სხვადასხვა ქვეყნებიდან არ მინდა გამორჩეს რომელიმე და თავშევიკავებ ჩამოთვლისგან და როგორც გითხარით, ანუ მინდა ისიც ვთქვა, რომ დისკრიმინაციულად არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ საამაყოა ის ფაქტიც, რომ მიუხედავად ესეთი აქტივობისა, საპრიზო ადგილები მაინც საქართველოს მოქალაქეებს ერგოთ და რაში შედგა, მაშინ მოდი ეს ავწეროთ კონკურსი, ანუ ეს იყო დემო ანგარიშებზე ვაჭრობა და რა ფორმით შეიძლებოდა მაშინ ჩართვა და რას მოიცავდა თვითონ ეს კონკურსი, მოდი ეს მოვყვეთ. ეხლა მოგახსენებთ, ანუ აქ არის ყوارნერი შეზღუდვა ერთადერთი იყო ასაკობრივი ზღვარი, უნდა ყოფილიყო ადამიანი აუცილებლად სრულწლოვანი, რომ ინტერესი გამოიხატა, არც ქვეყნის მიხედვით არ იყო, რომ ვთქვათ მითითება, რომელიმე ქვეყანა არ იყო შეზღუდული, რომ რეგისტრაცია გაევლოდა მიეღობაში მონაწილეობა და აქედან გამომდინარე აქტივობაც მაღალი იყო. ანუ მთავარი ადამიანს ჰქონდეს დაინტერესება და სურვილი. თუნდაც ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გავხსენით ახალი ფილიალი, სადაც მოხდა ეს დაჯილდოება, სადაც შედგა ამ შემთხვევაში და ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ეს ფილიალი ზოგადად ემსახურება იმ მიზანს, რომ თითოეულმა ადამიანმა, თითოეულმა მსურველმა, ვისაც სურს დეტალურად შეისწავლოს ეს საქმიანობა, შეუძლია მოვიდეს ან დარეგისტრირდეს Facebook გვერდზე, web გვერდზე ჩვენი კომპანიის, დაინტერესებას გამოხატავს, ჩვენი კომპანია უკავშირდება მას, ან პირადად შეუძლია ეწვიოს ჩვენს ფილიალს და მიიღოს მეტი ცოდნა, იმიტომ რომ ჩვენ ახალ ფილიალში ტარდება როგორც ფასიანი სწავლებები, ასევე უფასო სწავლება, ასევე ტარდება ანალიტიკები და სხვადასხვა აქტივობები იგეგმება, რაც საინტერესოა მთელ სამ პროცესში, ანუ თქვენ რა სამუშაოს გეგმავთ ხომ, რა გინდათ რომ შედეგი მიიღოთ ამის შემდეგ? ანუ ჩვენი მთავარი მიზანი როგორც კომპანიის ზრდა, ეს სრულყოფილი ფონდის, მართველი ფონდის ჩამოყალიბება და ზოგად ტრეიდინგის განვითარება. მაგისთვის ვართ რა თქმა უნდა დაინტერესებული პროფესიონალურ გუნდებში და ხალხში, რომელიც დღესდღეობით მთელ ჩვენ აქტივს შეადგენს პროფესიონალური კადრები. რაც შეეხება ამ კონკურსის მონაწილეობაში, ჩვენ შევზღუდეთ რამოდენიმე პირობით, იქ კონკრეტულად საკრედიტო მხარის გამოყენება, ან დეპოზიტის დატვირთვა, ან უშუალოდ ტრეიდინგული ნიუანსები, რო ვთქვათ, მაგრამ მაგის ფარგლებში ადამიანები იყვნენ აბსოლუტურად თავისუფალი და მათი მიდგომის შესაბამისად ზოგიერთი ღებულობდა დადებით რეზულტატებს, ზოგი, რა თქმა უნდა, ტოვებდა კონკურსს მანამდე და ჩვენი მთავარი ინტერესი არის ის, რომ ამ კონკურსის ფარგლებში გარდა იმისა, რომ დავაჯილდოვოთ ის ადამიანებს, რომელიც მართლა დაემსახურეს თავისი ადგილები, ვიპოვოთ საინტერესო კადრები და საინტერესო პიროვნებები, რომელსაც სამომავლოდ შევთავაზებთ ჩვენთან დასაქმებას და სამსახურს, რომ განაგრძელონ მუშაობა მაგ კუთხით, ანუ ჩვენი უკვე სასწრების მართვით, ჩვენი ფონდის მართვით და გუნდს შემოერთ. თქვენ მიხვდეთ, რომ პირველ შემთხვევაში უფრო ნაკლები მონაწილე ყავდათ და დღეს ფაქტობრივად გაორმაგებულია და მეტიც მონაწილე არის. პირველი კონკურსიდან ყავს თუ არა ისეთი ადამიანები შერჩეულ და დარჩნენ თუ არა თქვენს გუნდში ისეთი ადამიანები, ვინც კონკურსის მონაწილეები იყვნენ და პირველი შეხება ჰქონდათ ველსთან სწორედ ამ კონკურსის ფარგლებში. კი, არის და გუნდიც გაიზარდა ძალიან ვამაყობ იმ პიროვნებით, რომელიც მიიღო პირველი ადგილი, ირმა ახალაშვილი, იმიტომ რომ შვენივრად აგრძელებს ვაჭრობას თავისი საპრიზო ფონდის ფარგლებში და ამ სულ აქვს დამატებითი შემოსავალი და მას შემდეგ და რაც შეეხება რა მოცულობის შემოსავალზე არის თვის განმავლობაში საუბარი, რის მიმართ უნდა გქონდეთ თქვათ ადამიანებს ინტერესი უფრო ზუსტად რო ვთქვათ.
კონკრეტულად ანუ ისე რომელიმე ციფრით რო დავასახელო მართლა არ შემიძლია, მაგრამ პრაქტიკიდან გამომდინარე, მაგალითად იგივე ირმა ახალაშვილის კონკურსის დამთავრების შემდეგ დღემდე მიღებული აქვს 4,000-დან 5,000 დოლარამდე დამატებითი შემოსავალი, რომელიც გამოიტანა თავის საფონდო. რომელიც ფაქტობრივად დაწყები იყო ამ მიმართულებით, ხო? კი, კი. რა აჩვენა ამ მეტმა ინფორმირებულობამ, რა აჩვენა ამ კონკურსმა, რამდენად ათვისებადი არის საბროკერო ვაჭრობის თქვათ ის ინსტრუმენტები, რომლითაც ადამიანებს შეუძლიათ რომ მიიღონ დამატებითი შემოსავალი, ის იქნება ველსის დახმარებით თუ რაიმე სხვა ფორმით, თქვათ შემდეგ საკუთარი საქმიანობის გაგრძელებისა. თქვენ რა შედეგები გაქვთ დღეს? ჩვენ რა შედეგები გვაქვს, რომ ჩვენი ორგანიზაცია აწარმოებს სხვადასხვა სიუჟეტებს, ვიდეო მასალებს, საინფორმაციო სტატიებს იმის შესახებ, რა არის ნამდვილი ფინანსური ბაზარი. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ კომპანია არის ლიცენზირებული, ან სხვადასხვა ნიუანსები არსებობს. თქვენ საგანმანათლებლო მიმართულებითაც მუშაობთ აქტიურად? კი, ანუ ეხლა ვცდილობ მომდევნო 2 წლის განმავლობაში დავასაქმოთ არანაკლებ 150 სტუდენტი და ყოველ კვირა გვაქვს შეხვედრები სხვადასხვა უნივერსიტეტებთან ახალი კადრების დასაქმებისთვის და ახალ კონკურსში უკვე დავინახეთ, რომ ის, რასაც ჩვენ ინფორმაციას ვაწვდით ხალხს, მეტნაკლებად დაიწყო მუშაობა. ასე რომ პირველი 20-ული ბევრად უფრო კარგად შეინარჩუნა თავისი ადგილები ვიდრე წინა კონკურსში და მარიამი ისაუბრა ახალ ოფისზე ჩვენ ნერგავთ კიდე ერთ ახალ პრაქტიკას ზოგადად ამ ახალ ოფისთან დაკავშირებით დაახლოებით 2 კვირაში სავარაუდოდ კიდე შევხვდებით და მოგიყვებით. არის პირველად საქართველოში სრულყოფილი თანამედროვე სავაჭრო სივრცე, რომელიც აბსოლუტურად უახლესი ტექნოლოგიებით არის აღჭურვილი და გავაკეთეთ ისეთი პრაქტიკა, როგორც სპეციალისტი. ძირითადად ეს სპეციალისტი, ტრეიდერ სპეციალისტი არის წინა კონკურსის ერთ-ერთი წინა კონკურსანტი, რომელიც ჩვენ ავიყვანეთ სამსახურში და იქნება როგორც მხარდაჭერის გუნდი, რომ დაეხმაროს ხალხს, რომელსაც მოუნდება მაგალითად ვიღაცას აქვს სურვილი, რომ გახდეს ბაზრის მონაწილე და დაეწყოს ვაჭრობა, შეუძლია მოვიდეს ჩვენთან, სრულად უფასოდ, სრული მხარდაჭერით ჩვენ უკვე დავეხმარებით ჩვენი პროფესიონალური გუნდით, მასე რომ მაგის შედეგები ბევრად უფრო ეფექტური იყოს. დარწმუნებული ვარ, ინტერესი იქნება საკმაოდ მაღალი და საინტერესო იქნება შედეგებიც. მარიამ, შეჯამებისათვის რამდენად მზარდი არის ბაზარზე მოთხოვნა მხოლოდ კონკურსის შედეგებით რომ არ ვიმსჯელოთ, იმიტომ რომ ფაქტია რომ კონკურსში გაორმაგებული და კიდევ უფრო მეტი რაოდენობა ყავდა. მინდა გითხრათ, რომ დაინტერესება მატულობს ყოველდღურად იგრძნობა იმით, რომ შემოდის ზარები კომპანიაში, რეგისტრირდება ხალხი და ასევე ფილიალშიც მობრძანდებიან. თუმცა აქვე მინდა მე ყველას მოუწოდო იმ შესახებ, რომ შეშინდებიან, აქ არ არის აუცილებელი, რომ რამე პროფესიულად იყოს, ან ფინანსური განათლება ქონდეს, ან ვთქვათ და ამ კუთხით მუშაობდეს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ კომპანიის პროფესიონალიზმი გამოიხატება იმაში, რომ ნებისმიერ ადამიანს ინდივიდუალურად უდგებიან და შეასწავლიან ამ ყველაფერს, ისე რომ მისთვის რთულად არ იყოს ეს აღსაქმელი. ჩვენი კომპანიის ლოზუნგი არის, რომ გუნდურობა საწინდარია წარმატების და თითოეული მოსული ადამიანი ჩვენ ვცდილობთ, რომ ძალიან კომფორტულად იყოს და შეგროვებულად იმისთვის, რომ ფაქტობრივად სასტარტო პოზიციიდან ადამიანმა რაღაცა მინიმალური უნარჩვევები შეიძინოს. მოგესალმებით, გიპასუხოთ. ზოგადად როგორც ისეთი კონკრეტული დრო სამწუხაროდ ვერ აღნიშნავთ, მაგრამ პრაქტიკიდან გამომდინარე დაახლოებით 6 თვიანი პრაქტიკა მაინც სჭირდება ადამიანს, რომ მეტნაკლებად უკვე თავისუფლად იგრძნოს ბაზარზე. მაგისთვის ზოგადად კვლავ დაუბრუნდები რისკების მაღალი მაჩვენებლებების ამ ბაზრის მიხედვით და ზოგადად ამ საქმიანობას ჩვენ შევიმუშავეთ აბსოლუტურად თანამედროვე მიდგომა, როგორც ანგარიშების გახსნიდან მინიმალური სასწავლო დეპოზიტები, რომელიც პირველად არის საქართველოში, პატარა თანხები, იმიტომ რომ ალბათობა, რომ წარუმატებლად პირველი მცდელობა იქნება არის საკმაოდ დიდი, მაგრამ ხალხისთვის ეგ არის ძალიან კარგი, რომ ის რეალური პრაქტიკა გამოიყენონ მასზე, რომ მიიღონ ის ცოდნა, რომ მაგალითად შემდგომ დაიწყონ უკვე ფულის გამომშრალება და ეს პირველადი პერიოდი არ გახდეთ მაგისთვის ზარალის მომტანი. და რაც უფრო საინტერესოა მაგ მხრიდან,
ჩვენ ვართ პირველები, რომელიც ხელმისაწვდომ ხდის უკვე საფონდო ბაზარს. დაახლოებით 2 კვირის წინ ჩვენ Facebook გვერდზე გავათავსეთ ფქვილზე დაწერილი 5 ციფრი, ანუ 85,935, რომელიც მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება, ანუ რას ნიშნავს ეგ ზოგადად და რეალურად ეს არის ის ფინანსური ინსტრუმენტების რაოდენობა, რომელიც ივაჭრება ჩვენს ორგანიზაციაში, რადგან ჩვენ პირდაპირ წვდომას ვაძლევთ უკვე არა მარტო ფორექსის, ანუ სავალუტო ბაზარს, არამედ საფონდო ბაზრის ფარგლებში 52 მსოფლიო ბირჟაზე, ანუ დაწყებული რო საქართველოს ბანკის და TBC ბანკის აქციებით, რომელიც ივაჭრება. და იმ ქართული კომპონენტები, რომელიც დალისტული არის ლონდონის ბირჟაზე, ყველა იმ კომპონენტ, რომელიც საერთაშორისო ბირჟებზე კი, ჩვენთან ამისი მე პირადად ახლა მაქვს საქართველოს ბანკის და TBC ბანკის აქციების პაკეტი ნაყიდი ჩვენი კომპანიის სახელით და ეგ ყველაფერი, ანუ ზოგადად საფონდო ბაზრის მიდგომა, უფრო ხელმისაწვდომ და უფრო მარტივ პროცესს ქმნის, მასე რომ ხალხი უფრო სწრაფად დაიწყოს რეალურად. საქართველოს საფონდო ბირჟაზე ხოს მომავალში პროაქტიული იქნება ჯერ თქვენთვისაც საინტერესო გახდება მიმართულებით ისე როგორც თქვენი გუნდის წევრებისა. წარმატებას გისურვებთ, როგორც ხდება ხოს მომავალში კიდევ ძალიან ბევრ საინტერესოს გაუზიარებთ საქმიანი დილის მაყურებელს. არ გემშვიდობებით დიდი ხნით და მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. დიმიტრი სუკიასოვს, საბროკერო აქტივების მმართველ კომპანია ველსის დირექტორს და მარიამ ბულიას, ამავე კომპანიის გაყიდვების მენეჯერს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზა გულდება, იქამდე გადავხვდეთ ამინდის გრძელვადიან პროგნოზს და ფრენების განრიგს და დაგიბრუნდებით სულ მალე. საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ბექაბაციკაძესთან ერთად. პროფესიული განათლება ქვეყანაში პოპულარული არ არის, ნახავს არაფერს ვიტყვით. ამით კვლევებით დასტურდება, რომ სტუდენტები და მშობლები უმაღლეს განათლებას უფრო მიმზიდველ და სასურველ საგანმანათლებლო ალტერნატივად განიხილავენ, ვიდრე მაგათად პროფესიულ განათლებას. არადა, ეს არის შესაძლებლობა ყველასთვის და ეს არის შესაძლებლობა ქვეყნისთვის უკეთესი ეკონომიკური შედეგები გქონდეს და არა მხოლოდ საქართველოში. სწორედ ამიტომაც დასაქმებისა და ეკონომიკური განვითარებისათვის პროფესიული განათლების მიმართულებით ახალი შესაძლებლობებისათვის ამ უქმეებზე თბილისში მნიშვნელოვანი შეკრებაა დაგეგმილი. პროფესიული განათლების ქართულ-გერმანული დღეები წარმოაჩენს საქართველოსა და გერმანიის ორმხრივ მრავალწლოვან თანამშრომლობას. სხვადასხვა თემატურ ზონაში კი თვალსაჩინოდ იქნება ნაჩვენები არაერთი პროფესია და პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებები წარმოადგენენ კიდევ საინტერესო სტენდებს. ყველამ სურვილ სასურველ ინფორმაციას ადგილზე მიაწვდიან, შეკრების ადგილი კი რესპუბლიკის მოედანია და მაინც რა ხდება ამ უქმეებზე, რომელიც კვირის ბოლოს საინტერესო შეკრებას გვპირდება, ამაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან. ირინა აბულაძე, განათლების მინისტრის მოადგილე, თორნიკე ზირაქაშვილი სააგენტო აწარმოების საქართველოს დირექტორის მოადგილე და ავთანდილ კასრაძე, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით დავიწყოთ 15-16 ივნისის ღონისძიებით. ქალბატონო ირინა, თქვენგან რა ხდება ამ დროს რესპუბლიკის მოედანზე, რა შეკრების ადგილი და ცენტრი იქნება? დილამშვიდობის, დიდი მადლობა თემით დაინტერესებისთვის. 15-16 ივნისი რესპუბლიკის მოედანი სრულად გადაიკეტება და დაეთმობა პროფესიულ განათლებას. დაეთმობა პროფესიულ განათლებას. ეს უბრალოდ რომ წარმოვიდგინოთ მასშტაბი ამ ღონისძიების, პრაქტიკულად მთელი მოედანი იქნება აღჭურვილი სხვადასხვა ძალიან პრაქტიკული დანიშნულების სტენდებით. იქ წარმოდგენილნი იქნებიან პროფესიული კოლეჯები, კომპანიები, ჩვენი
პარტნიორები, სახელმწიფო სერვისები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტროს, განათლების სამინისტროს და სხვადასხვა უწყებების ფარგლებში ძალიან ბევრი შეთავაზება არის იმისათვის, რომ ადამიანები დაეუფლონ საინტერესო პროფესიებს და დასაქმდნენ. ამიტომ ეს ყველაფერი იქნება ერთიან სივრცეში თავმოყრილი, იქ იქნება წარმოდგენილი ბიზნესი, სამშენებლო, საინფორმაციო ტექნოლოგიების, ტურიზმის, სოფლის მეურნეობის მიმართულებით იქნება ზონებად დაყოფილი სექტორები პრაქტიკულად და რაც მთავარია, ასაკობრივი შეზღუდვა არ არსებობს. იქ იქნება ბავშვებისთვის გასართობი ცენტრები, იქ იქნება პუბლიკაციების ზონა, იქ იქნება ზრდასრული მოსახლეობისთვის, რომელიც შესაძლოა დასაქმებულია, შესაძლოა არა, მაგრამ აინტერესებს რომელიმე სექტორში დასაქმების ან პროფესიის დაუფლების შესაძლებლობები, სტუდენტებისთვის, რომლებიც ახლა სწავლობენ, ან აპირებენ, რომ მომავალში გააკეთონ არჩევანი დაუშვათ პროფესიულში ჩააბარონ თუ უმაღლესში ან პროფესიულში რომელი მიმართულებით წავიდნენ. ასე რომ ეს იქნება სახალხო მოძრაობა რესპუბლიკის მოედანზე. 7 საათზე დაიწყება უკვე კონცერტი. ელენე კალანდაძე იქნება სცენაზე, 10 საათიდან იქნება დიჯეი, აისაც ყველა ისე ვთქვათ ჩვენი მსმენელისთვის, იმისთვის რომ ეს ღონისძიება იყოს რაღაცნაირი ბალანსი, თან აკადემიური, თან გასართობი, თან სახალისო, სწორედ იმის ჩვენებისთვის, რომ პროფესიული განათლება არის საინტერესო და ეს შესაძლებლობა არის ძალიან მასშტაბურად წარმოდგენილი დღესდღეობით და იქნებიან ძალიან ბევრი გერმანული კომპანიები და ასევე საქართველოში მოქმედი მსხვილი ბიზნესები ტურიზმიდან, სოფლის მეურნეობიდან. გერმანია საქართველოს კოოპერაცია თავის მხრივ ძალიან აქტიურია და მნიშვნელოვანია ეს თვალსაზრისით, მაგრამ განათლების სამინისტროს აქვს თუ არა ბაზა დღეს ბაზარზე მოთხოვნა მიწოდების ნაწილში, რომელიც გულისხმობს მათ შორის პროფესიული, ვთქვათ, უნარჩვევების საჭიროებებს და იმ ადამიანებს, რომლებიც ამ მხრივ არიან, ვთქვათ, აღჭურვილები. დიახ. ეროვნული საკვალიფიკაციო ჩარჩოთი ჩვენ გვაქვს დამტკიცებული 100-მდე პროფესია, რომელიც პროფესიული განათლების, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციებს მოითხოვს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ არა უმაღლესის, არამედ პროფესიულის დონეზე ჩვენ შეგვიძლია დავეუფლოთ 100-მდე პროფესიას nebismier დარგში. და ეს პროფესიები არის ბაზრის მოთხოვნებიდან გამომდინარე. ეს პროფესიები როგორც წესი, როგორ ისაზღვრება მოთხოვნა, ხო? ჩვენ ცხადია ვეღრნობით ეკონომიკის სამინისტროს კვლევებს, შრომის ბაზრის კვლევებს, საქსტატის ინფორმაციას და ამის მიხედვით ვაინიცირებთ ახალი კოლეჯების მშენებლობას და ახალ პროგრამებს. ცხადია ეს ხორციელდება დარგის და ბიზნესის ჩართულობით. დღეისათვის შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოს ყველა რეგიონში არის ხელმისაწვდომი კოლეჯი. ეხლა ჩვენ უკვე მუნიციპალიტეტების დონეზეც ჩავდივართ. პრაქტიკულად სადღაც 80 კოლეჯი ფუნქციონირებს დღესდღეობით საქართველოში როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო და იგეგმება გაფართოება. სულ მალე 6-7 ლოკაცია გაჩნდება მომავალ წელს უკვე ამ ეტაპზე მიმდინარეობს ინიცირება ბორჯომის, ხაშურის, გურიის, ზუგდიდის ახალი კოლეჯების და წყალტუბო მაგალითად და სხვადასხვა ეს სრულად ახალი რომელიც კასპი რომელიც ძალიან მალე დამთავრდება და ტექნოლოგიურია. რამდენად ცნობადია ეს კოლეჯები, ის პროფესიები, რომელსაც განათლების სამინისტრო აპოზიციონირებს იმას პროფესიას. დაახლოებით რომ წარმოიდგინეთ რა რაოდენობის ადამიანი მოდის დაუშვათ პროფესიულში, მე ახლა ვგულისხმობ სკოლის კურსს დამთავრებულს დასრულებზე და ამ ეტაპზე არ ვისაუბრებ. დაახლოებით ყოველწლიურად თუ სკოლას ამთავრებს 40,000-მდე მოსწავლე, აქედან დაახლოებით ყოველწლიურად 10,000 მიმართავს პროფესიულს და სადღაც 30,000-ისკენ უფრო უმაღლეს განათლებას. ანუ ცნობადობა ცხადია არსებობს, მაგრამ მაინც პოპულარობა გვჭირდება კოლეჯების და პროფესიული განათლების, არა მხოლოდ კოლეჯების. თქვენ მოგიხსენებათ, რომ სწორედ გერმანიის მთავრობასთან თანამშრომლობით 2 წლის წინ დაიწყო დანერგვა დუალური პროგრამების. ეს არის გერმანული მოდელი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ სტუდენტი რომ ჩაირიცხება, ის უკვე პირველი დღიდანვე მუშაობს კომპანიაში, თან ხელფასი იღებს, თან სწავლობს. მაგალითად 2017 პლუსი ეს არის, რომ პარალელურად სწავლა კეთებით, ხო? 2 წლის წინ თუ 3-4 კომპანია იყო დუალურ განათლებაში, დღეს 2 წლის თავზე 50-მდე კომპანია, 50-მდე კომპანიებს და ზოგადად იმ მოთხოვნებს, რომელიც ბაზარზე არსებობს, თორნიკესთან გავაგრძელებთ საუბარს. იმის გათვალისწინებით, რომ მათ შორის საწარმოო საქართველოს პროგრამის ბევრი ბენეფიციარია ამ სტუდიაში აღნიშნავს, რომ მათთვის კვალიფიციური მუშახელის საჭიროება და პრობლემა დღეს წესრიგში დგას. თქვენი გადმოსახედიდან ბაზრის გადმოსახედიდან რამდენად მნიშვნელოვანი არის ის კოოპერაცია, რომელსაც ახლა ვსაუბრობთ მათ შორის გერმანია საქართველოს უცხო, როდესაც გერმანიის ერთ-ერთი საუკეთესო მოდელი საქართველოში ეტაპობრივად ინერგება.
სრულად დაგეთანხმოთ თქვენ ამაში, რომ ბაზარზე არის მოთხოვნა პროფესიულ განათლებაზე, ამას აღნიშნავენ ჩვენი კომპანიებიც, ამას აღნიშნავენ ინვესტორებიც კი, იმიტომ რომ პროფესიულ განათლება არა მხოლოდ იმას მოიცავს, რომ უბრალოდ რაღაცა 2 წლიანი განათლება 3 წლიანია, უფრო მეტად არის კვალიფიკაციები, რომელსაც შეიძლება მხოლოდ პროფესიულ განათლება ჭირდება და არ არის საჭირო 4 წლიანი კურსის გავლა. ეს იმასაც ნიშნავს, რომ ჩვენ მუშახელს და კვალიფიცირებულ მუშახელს უფრო მალე ვიღებთ ბაზარზე, ვიდრე შეიძლება 20 წლიანი განათლების შედეგად. ამიტომაც ჩვენი თვალსაზრისით და ისაც გვესმის ჩვენ ბიზნესებიდანაც არის რომ პროფესიულ განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამის გადასაფარად ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ განათლების სამინისტროსთან, რომ წავიდგინოთ რა არის მოთხოვნები ბაზარზე და შემდეგ დაგეგმარებაც ჩვენი თვალსაზრისით მაინც მოხდეს შესაბამისად, რომ ბაზრის მოთხოვნებს მიიგებოს თქვათ ის განათლება, რაც შეიძლება დაეჭიროს. თქვენი ინტერესი მათ შორის ამ შაბათ-კვირას გასამართ ღონისძიებაზე სწორედ ეს არის ამ მიმართულებით იქნება წარმოდგენები თუ ველოდებით კიდევ რაღაც შეთავაზებებს სწორედ ამ ერთიანი თქვათ ღონისძიების ფარგლებში. რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესი პირველ რიგში არის დაკავშირება ამ ადამიანებსაც შეიძლება აქვს სპეციფიკური გამოცდილება, ასევე არის ის რომ ადამიანმა აღიქვას თუ რა მოთხოვნა შევა ბაზარზე რომ მან სწორად დაგმოს თავისი კარიერა და ამის მიღმა რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს მიკროგრანტების კომპონენტი, რომელიც პირობითად რაღაც გარკვეული განათლების მიღების შემდეგ ჩვენ ვაძლევთ ადამიანს საშუალებებს, რომ მან თვითონ მოახდინოს თავისთავის რეალიზაცია, რაც ვფიქრობთ რომ ძალიან კარგი საშუალებაა და სწორედ ესეთი სერვისების პოპულარიზაცია, რასაც ჩვენ ვთავაზობთ, ესეთი პროდუქტების პოპულარიზაცია არის ჩვენი მთავარი მიზანი ამ შაბათ-კვირის განმავლობაში. თქვენი ინოვაციური ტექნოლოგიების სააგენტოს ჩართულობა ეს რომ გითხრათ შაბათ-კვირას ღონისძიება და შემდეგ შეგვიძლია უშუალოდ პროფესიული განათლების მნიშვნელობაზე თქვენი მოსაზრებაც მოვისმინოთ. პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს მაყურებლებს. მოგეხსენებათ, რომ ინოვაციების და ტექნოლოგიების განვითარებამ სწორედ უზრუნველყო ის, რომ დღეს პროფესიული ასე განათლება კიდევ უფრო მოთხოვნადია. როგორც ქალბატონმა ირინამ თავის სიტყვაში აღნიშნა, დაახლოებით 30,000 ადამიანი ყოველწლიურად აბარებს უმაღლეს განათლებაში. ზოგადად, როდესაც ვსაუბრობთ, რომ სკოლა არის საბაზისო განათლება და ყველამ უნდა მიიღოს და მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ადამიანი განვითარდეს, რაც შეეხება უმაღლეს სასწავლებლებს, ძირითადად ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებას, რომ ჩააბარონ უმაღლესში, იმიტომ რომ მათ უნდათ რომ იყვნენ წარმატებულები, იყვნენ რეალიზებული. დღეს მინდა ასე ვთქვათ, ყველასთვის გასაგები იყოს, რომ აუცილებელი არ არის, რომ ყველამ ჩააბაროს უმაღლესში იმისთვის, რომ იყოს წარმატებული, იყოს მაღალშემოსავლიანი, იყოს რეალიზებული. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პროფესიული განათლება განსაკუთრებით ბაზარზე მოთხოვნად დარგებში და მე ეხლა ყველა დარგზე არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ანუ აწარმოე საქართველოს მუშაობს ძალიან ბევრ ინდუსტრიის დარგზე. ჩვენი მიმართულებით რაც შეეხება ინოვაციებს და ტექნოლოგიებს, ეს არის ყველაზე თვალსაჩინო საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით, სადაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღეურებადი პროფესია მთელ მსოფლიოში, რომელზეც მოთხოვნა ყოველდღიურად და ყოველწამიერად იზრდება მთელ მსოფლიოში. ამ მიმართულებით ჩვენ საერთაშორისო კვლევა ჩავატარეთ, რომლის მიხედვითაც მივიღეთ ძალიან კარგი მონაცემები თუ რა მიმართულებით საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით იქნება მოთხოვნა არა მარტო საქართველოში, არამედ გლობალურად, იმიტომ რომ საინფორმაციო ტექნოლოგიებს აქვს სწორედ ის ასე ვთქვათ ფუფუნება, რომ არა აუცილებელი წახვიდე მაგალითად იმუშაო ესპანეთში, იმისთვის რომ იმუშაო ესპანურ კომპანიებზე. შეგიძლია იყოს თბილისში, ამბროლაურში, მესტიაში, სადაც გაქვს ინტერნეტი და იმუშაო ამ კომპანიებზე. ამის შემდეგ ჩვენ განათლების სამინისტროსთან ერთად შევქმნით კომისია, რომელმაც ქართულ რეალობაში გადავიტანეთ ეს ყველაფერი, იდენტიფიცირება გაკეთდა კონკრეტული მიმართულებების, ეს არის როგორც ფრონტენდი მიმართულება, ბექენდი ზირთად პროგრამისტი, მაგრამ ასევე Cisco, Microsoft და ასე შემდეგ და ამის მიმართულებით ჩვენ $3 მილიონი ამერიკული დოლარი გამოვყავით სოფლიო ბანკის პროექტის ფარგლებში და ვიწყებთ მასშტაბურ 3000 IT პროფესიონალების გადამზადების პროგრამას. ეს არ არის დამწყებები, ეს არის პროფესიონალები, რომელიც მოთხოვნადი იქნება გლობალურ ბაზარზე და ეს პროგრამა დაახლოებით რამდენიმე კვირაში უკვე ტენდერი გამოცხადდება და ეს იქნება ძალიან მასშტაბური დაკვეთა და ვიცით რომ არც ერთი ქართული სატრენინგო კომპანია არ არის მზად რომ ერთბაშად აიღოს ეს დაკვეთა, ამის მოუწევთ კონსორციუმი გაერთიანება, მაგრამ ჩვენ ძალიან დიდი დაკვეთით შემოვდივართ ბაზარზე, გვინდა რომ მივიღოთ ეს ადამიანები, რომლებიც იქნებიან ექსპორტზე ორიენტირებული და საქმდებიან უცხოურ კომპანიაში და ქართულ ეკონომიკაში ქართული კომპანიების თქვათ კვალიფიკაცია და რესურსი იმისათვის, რომ ასეთი მასშტაბის გადამზადება უზრუნველყო? მათ დაჭირდებათ კონსორციუმი, როგორც ქართულ სატრენინგო კომპანიებთან, ასევე უცხოურ სატრენინგო კომპანიებთან, სოფლიო ბანკის სტანდარტები ცხადდება, ტენდერი რაც ნიშნავს, რომ სტანდარტი და ასე ვთქვათ ხარისხი არის გარანტირებული. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ მოთხოვნა, რაც ჩვენ გვაქვს არის ის, რომ და ამაშიც ჩვენ სახელმწიფო ვიხდის, რომ თითოეული ეს 3000
1000 გადამზადებული ადამიანი კურსის მერე გავა საერთაშორისო სასერტიფიკატო გამოცდაზე. თითოეულ მიმართულებას შეექმნება Cisco, Microsoft, front-end, back-end ნებისმიერ მიმართულება და ჩვენ გვექნება სურათი, რამდენი ადამიანს აქვს საერთაშორისო დაღიარებული სერტიფიკატი. ეს არა სერტიფიკატი, რომელსაც მაგალითად ან პროფესიული კოლეჯი გასცემს, ან თუნდაც ინოვაციების სააგენტო გასცემს, რომ გაიარა ტრენინგი. ეს იქნება საერთაშორისო დაღიარებული დამადასტურებელი დოკუმენტი, რომ ქართველი პროფესიონალებმა ამ დონეზე იცის თითოეული ეს პროგრამის მიმართულებას. ამ პროექტ ჩართვა შეიძლება მნიშვნელოვანი იქნება, მათ შორის პროფესიული გადამზადების ნაწილი, თუნდაც ის საბაზისო ცოდნა მიიღონ, რომ შემდეგ უკვე პროფესიონალ დონეზე. აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ სწორედ განათლების სამინისტროსთან კომისიის, ერთობლივი კომისიის ფარგლებში სწორედ ეს იყო, რომ გავანაწილეთ როლები, რა ნაწილში შეავსებს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო, რომ საბაზისო გადამზადება, რომელიც უხვად მიმდინარეობს დღეს პროფესიულ კოლეჯებში და იქიდან გამოსული ხალხს კიდევ გადავამზადოთ იმისთვის, რომ ექსპორტზე ვიყოთ ორიენტირებული და რეალურად ქართველი პროფესიონალები მუშაობდნენ უცხოურ კომპანიებში და დღეს მაგალითად იგივე ბელარუსიის თუ უკრაინის მაგალითი არის, როდესაც ექსპორტზე სწორედ ცონის ექსპორტი ქვია ამას, როდესაც ცხოვრობს შენ ქვეყანაში, მაგრამ უცხოურ კომპანიაზე მუშაობდა, ანუ შემოდის ხელფასების სახით ჩვენ ეკონომიკაში ფული, მაგალითად მარტო ისრაელის კომპანიებს აქვს წელიწადში 40000-ზე მეტი უკრაინელი IT პროფესიონალი დაქირავებული და მუშაობს ებრაულ კომპანიების დაკვეთაზე. შესაბამისად ეს ეკონომიკაში ძალიან მნიშვნელოვანი კონტრიბუცია. ჩვენ რა თქმა უნდა მოსახლეობა ესე დიდი არა გვაქვს როგორც უკრაინას, ჩვენ 3,700,000 მოსახლეობაში 40,000 IT პროფესიონალი გვყავდეს. ამ ეტაპზე ცოტა რთულია, თუმცა რო გვყავდეს 40,000 მოთხოვნა გლობალურ ბაზარზე არის და ეს ყოველთვის იზრდება. ამ საგანტო კონკურსზე ალბათ კიდევ ვისაუბრებთ სხვა ეთერებში, მაგრამ მინდა რომ ქალბატონმა ირინამ შეგვიჯამოს მეორე დღის წესრიგი და მოლოდინები, რომელიც ამ ორდღიანი შეხვედრის შემდეგ გაქვთ რესპუბლიკის მოედანზე დაგეგმილ ღონისძიებასთან დაკავშირებით. ესე იგი პირველ დღესვე პარალელურად ამ გამოფენისა და ამ ასე ვთქვათ ფორმატისა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, სადაც მოსახლეობას ექნება შესაძლებლობა გაიზიაროს, თავად მოსინჯოს, იქ იქნება სიმულაციები წარმოდგენილი, ჩვენი კოლეჯები იქნებიან იქ კერძო და სახელმწიფოს, რომლებიც იქვე გააკეთებინებენ მოსინჯვის შესაძლებლობა ექნებათ ახალგაზრდებსაც, დასრულებსაც სხვადასხვა პროფესიის ფარგლებში. გარდა ამისა, რესპუბლიკის მოედანზე უკვე საკონფერენციო სივრცეში 15-შივე განათლების, პროფესიული განათლების და ბიზნესის სექტორის წარმომადგენლები კონფერენციის რეჟიმში, სადღაც 200 ადამიანი იმსჯელებს პროფესიული განათლების მომავალ პერსპექტივებზე, გერმანულ-ქართული თანამშრომლობის შედეგებზე და დასახულ გეგმებზე და მეორე დღეს გაგრძელდება ეს აკადემიური ნაწილი და ასე ვთქვათ Skills for Georgia Talks, ასე ვთქვათ, სადაც შერჩეული სპიკერები ისაუბრებენ ძალიან მოკლე ისინი იქნება, ასე ვთქვათ, მიმართვები აუდიენციისთვის, ახალგაზრდებისთვის, სადაც ისინი ისაუბრებენ დიდ იდეებზე, საკუთარ წარმატებაზე და ძალიან მნიშვნელოვან რჩევებს მისცემენ იქ შეკრებილ ახალგაზრდებს თუ დასრულებს, თუ ასე ვთქვათ, რა შესაძლებლობები არსებობს ზოგადად სამყაროში, საქართველოში, კონკრეტულად თავიანთი მაგალითების გაზიარებით, როგორ შეიძლება ერთმა იდეამ და მონდომებამ შეცვალოს შენი მომავალი წარმატება. მათი ეკონომიკური მდგომარეობა, მათ შორის ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობაზე აისახოს და გაუმჯობესდეს ჯამურად. ჩვენ შედეგებს აუცილებლად შევაჯამებთ. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით დღეს ჩვენთან ერთად. ირინა აბულაძის განათლების მინისტრის მოადგილეს, თორნიკე ზირაქაშვილს სააგენტოს აწარმოების საქართველოს დირექტორის მოადგილეს და ავთანდილ კასრაძეს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. საქართველოში კი ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი 2018 წელს 3 მილიარდ 200 მილიონი დოლარი იყო. მისი განვითარებისათვის სასტუმროების სექტორს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ხოთაშორის პროფესიულ ნაწილში სასტუმროები და ტურიზმი ძალიან მნიშვნელოვანი სექტორი არის. გასულ წელს მხოლოდ საქართველოს ბანკმა სასტუმროებისათვის 150 მილიონ დოლარზე მეტის ინვესტიცია განახორციელა. რატომ აქვს ბანკს კონკრეტულ სფეროს ამხელა ყურადღება, როგორ აპირებს ის დარგის წარმომადგენელთან თანამშრომლობის გაგრძელებას, ლევან თაღიაშვილმა მოგვიბზედა სიუჟეტი. საქართველოს ტურიზმიდან 2018 წელს 3 მილიარდ 200 მილიონ დოლარამდე შემოსავალი მიიღო. სექტორში მთავარი გამოწვევა დღემდე ინფრასტრუქტურა და მომსახურების ხარისხი რჩება. იმისათვის, რომ სასტუმროების ბიზნესი გაფართოვდეს, ხშირად კერძო სექტორისთვის ბანკების მხარდაჭერა გადამწყვეტია. როგორც საქართველოს ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულების ხელმძღვანელი ზურაბ მასურაშვილი გვიყვება, ბანკმა მხოლოდ გასულ წელს სასტუმროების დასაფინანსებლად 153 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. თუმცა მოთხოვნიდან გამომდინარე წელს
რიცხვი დიდი ალბათობით გაიზრდება. მათ შორის რეგიონებშიც, რადგან ბანკის მიერ დაფინანსებული სასტუმროების 71% სწორედ თბილისის გარეთ მდებარეობს. 2018 წელი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ტურიზმის მხარდაჭერის კუთხით. ჩვენ დაახლოებით 150 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელეთ ამ სექტორში, კერძო სასტუმროებში, სადაც ათასობით ადამიანი დასაქმდა, გაიხსნა ბევრი სასტუმრო რეგიონებში, თბილისში. საქართველოს მთლიანობაში დიდ წარმატებას მიაღწია ტურიზმის სექტორში. 2018 წლის შემოსავლები 3 მილიარდ დოლარზე მეტი იყო წლის განმავლობაში. და ამას რასაკვირველია მოყვება მთლიანად სექტორის განვითარება, როგორც სასტუმროების, ისე კაფე და რესტორნების. ჩვენ აქტიურად გავაგრძელებთ კვლავ დაახლოებით იგივე მასშტაბით, კიდევ უფრო მეტით დავაფინანსებთ ამ სექტორს და იმედი მაქვს, რომ ეს ტენდენცია გაგრძელდება. კალთენ ტაგარდის პროგნოზით 2019 წელს საქართველოს შემოსავალი ტურიზმიდან 3 მილიარდ 600 მილიონ დოლარს მიაღწევს, რაც სექტორის პერსპექტივაზე და მისი განვითარების აუცილებლობაზე მეტყველებს. გაფართოების არეალი კი თბილისთან ერთად აუცილებლად რეგიონებიც იქნება. ტურიზმის სექტორი საერთოდ საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე დინამიური სექტორია უკვე წლებია რა. მაგალითისთვის 2014 წელს, როცა ამ სექტორმა მოახდინა მხოლოდ 1 მილიარდ 800 მილიონი დოლარის გენერირება შემოსავლად, 2018 წელს დარეგისტრირდა 3.2, რაც საკმაოდ დიდი მაჩვენებელია და ჩვენ ვხედავთ ტენდენციებს დღესდღეობით, რომ ეს ციფრი კიდე გაიზრდება. თვითონ რაც შეეხება ციფრობრივად ტურისტების რაოდენობას, ქვეყანაში შარშან შემოვიდა დაახლოებით 5 მილიონი ტურისტი, რაც საკმაოდ დიდი მაჩვენებელია და წარმოადგენს დღესდღეობით საქართველოს მოსახლეობაზე 1.3-ჯერ მეტ ადამიანს. 2022 წლისთვის ველოდებით გაორმაგებას ამ ციფრის დაახლოებით 2.2-ჯერ მეტ ტურისტს ველოდებით საქართველოში. თუმცა ვხედავთ ტენდენციას, რომ რეგიონშიც იწყება უკვე განვითარება. მაგალითად, აღსანიშნავია, რომ წელს კახეთში გაიხსნა ერთ-ერთი ბრენდირებული სასტუმრო, რომელიც კახეთს გამოაჩენს უკვე საერთაშორისო ასპარეზზე. BMG-სთან საბანკო სექტორის მხარდაჭერის მნიშვნელობაზე საუბრობენ საშუალო და დიდი ზომის სასტუმროებიც. ელია პალასი სწორედ იმ საოჯახო სასტუმროების რიცხვს მიეკუთვნება, რომლებმაც გაფართოება საქართველოს ბანკის მეშვეობით მოახერხეს. 2018 წლის საფულის მიწურულს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეუმჯობესებინა რაღაცეები სასტუმროში, მივმართეთ საქართველოს ბანკს, მათ დაგვეხმარა მოგწეს სესხი 90,000 დოლარის ოდენობით. ბანკების მხარდაჭერის გარეშე ძალიან რთული იქნება, რომ აი ესეთი ტიპის პატარ-პატარა ბიზნესების ხელშეწყობა, მაგალითად ჩვენც რო არ ყოფილიყო საქართველოს ბანკი, ძალიან გაგვიჭირდებოდა რაღაცების გაუმჯობესება. ჩვენი სასტუმრო არის 10 ნომრიანი, აქედან არის 2 აპარტამენტი, ანუ არის თავისი სამზარეულოთი. საკმაოდ ხშირად დადიან ჩვენთან ტურისტები, ძირითადად ანუ 90% არიან არასაკმაყოფილოს მოქალაქეები და ჩამოსული ტურისტები. საფინანსო სექტორის მხარდაჭერა არა მხოლოდ საშუალო, არამედ მსხვილი სასტუმროებისთვისაც მნიშვნელოვანია, რადგან მათ უფრო მეტი ადამიანის დასაქმების და სერვისის გაუმჯობესების საშუალება ეძლევათ. ჩვენი საერთო ინვესტიციის ჯამრიღირებულება 48 მილიონი აშშ დოლარი. ეს არის 100%-ით ქართული ინვესტიცია, მათ შორის საქართველოს ბანკის ინვესტიციის თანაინვესტირების წილი არის 8 მილიონი აშშ დოლარი. ეს არის მუზეუმების უბანში მაღალი ტექნოლოგიებით აშენებული სასტუმრო. საქართველოს ბანკის თანამონაწილეობა არის პირდაპირ მხარდაჭერა ბიზნესის, კერძო ტურიზმის სექტორის საქართველოში, რომელიც საკმაოდ მზარდია. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენი სასტუმრო ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი გახდება დედაქალაქის. საბოლოო ჯამში ფინანსებთა ხელმისაწვდომობის პრობლემის გამო ბანკების დახმარება სასტუმროების სექტორის განვითარებისთვის ხშირად ერთადერთი საშუალებაა. მათი განვითარების გარეშე ტურიზმის სექტორი ვერ გაიზრდება. საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი მსხვილი კონტრიბუტორის შემოსავლები კი ქვეყანას სიღარიბის დასაძლევად უნდა გამოიყენოს. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში და რამდენიმე თემაზე უნდა ვისაუბროთ, მათ შორის საპენსიო რეფორმაზე, რომლის ამოქმედებიდანაც 5 თვე გავიდა და დაგროვებით საპენსიო სქემაში, როგორც სააგენტო აღნიშნავს, 700,000 ადამიანია ჩართული. ჯერ არ ვიცი ზუსტი რიცხვი, რამდენი ადამიანი დატოვებს ამ სქემას, უკვე ამუშავდა სწორედ ის შესაძლებლობა, როდესაც 40 წელს ზევით მყოფ ადამიანებს აქვთ არასავალდებულო თანამონაწილეობის შეთავაზება და მოქალაქეებს შეუძლიათ, რომ დატოვონ საპენსიო სისტემა. ამ ყველაფრის ფონზე წესით
თვით საინვესტიციო საბჭოს წევრებით შესახებ უნდა ქონდეს კონკრეტული ინფორმაცია, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ სააგენტო ამბობს, რომ შერჩევა დასრულებულია, კანდიდატები უახლოეს პერიოდში იქნებიან ოფიციალურად წარდგენილები, მათ შესახებ არც ბევრი ინფორმაცია არსებობს საზოგადოებაში და რაც თავარია, როგორ უნდა განიკარგოს თანხა, რომელსაც საპენსიო სააგენტო აგროვებს. ამასთან დაკავშირებით გავაგრძელებთ საუბარს. არიელ გვალია დამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანების გამგეობის წევრი არის ჩვენთან ერთად სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო არიელ, მადლობა ამისათვის რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურად კანონმდებლობამ გაწერა ამ თანხის განკარგვასთან დაკავშირებული კრიტერიუმები, სად უნდა იყოს თქვათ მაღალ რისკიანობასთან დაკავშირებული თანხა დაბანდებული, სად შედარებით დაბალ რისკიანობაზე აქცენტი გაკეთებული. არ ვიცით საინვესტიციო საბჭოს წევრების პოლიტიკა, მიუხედავად იმისა, რომ გვეუბნებიან, რომ ისინი არიან ბევრი საერთაშორისო წამყვანი ორგანიზაციის ფინანსისტები. თქვენთვის დღეს ის ინფორმაცია, რაც გვაქვს აგერ უკვე 5 თვის წინ ამოქმედებული საპენსიო რეფორმისა, რას გაძლევთ? რა როგორ უყურებთ ამ ყველაფერს? დილანშვიდობის ანა, დილანშვიდობის ბექა, წარმატებულ საქმიან კვირას უსურვებთ მთელ საქართველოს. ძალიან ნათლად და ცალსახად დრო იყო გაგებული, მინდა დავაფიქსირო ჩემი მხარდაჭერა საპენსიო რეფორმის მიმართ, იმის მიუხედავად, რომ შეიძლება ეხა კამათი გარკვეულ პლუსებზე და მინუსებზე ამ რეფორმის მიმართ, მაგრამ ჯამში ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი სწორია, რადგან ჩვენ საუბრობთ 30 და 50 წლის შემდეგ, რომ ჩვენი შვილები გავლენ საპენსიო ასაკში, რომ ისინი არ იყვნენ მხოლოდ დაგროვებითი, მხოლოდ სახელმწიფო პენსიის და შემწეობის რეალურად შემწეობის იმედად და მოხდეს იმ კულტურის კულტივაცია, როცა ადამიანი, ასე ვთქვათ, ამ მექანიზმით აგროვებს სიბერისთვის გარკვეულ თანხებს. ამ ხალხებს ერთად ბოდიშ შემოგაწყვეტინებთ, თქვენ საიმედოდ უყურებთ ამ სააგენტოს? დიახ. ჩვენ არ ვიცით 30 და 50 წლის მერე დღევანდელი წარმატებული ადამიანი როგორ ფიზიკურ და ფინანსურ ფორმაში, ანუ კონდიციაში შეხვდება თავისი 70 წლის თავს. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ეს მექანიზმი სწორია, იმის მიუხედავად, რომ შეიძლება ჩვენ ახლა ბევრი ვიდაოთ პლუსებს და მინუსებს და დავხვეწოთ. ეხლა რაც შეეხება სააგენტოს ფუნქციონირების დაწყება, ჩემი ინფორმაციით პარლამენტშია ეს ადამიანების სია და ალბათ მალე მოკლე მონაკვეთში ჩვენ გვექნება ეს დაკომპლექტებული საინვესტიციო საბჭო ალბათ დაამტკიცებს თავის პოლიტიკას და დაიწყება ამ თანხების განკარგვა. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ ახლა გვაქვს თანხები აკუმულირებული საბანკო ანგარიშებზე და მათგან დიდი შემოსავალი არ არის და ამოცანა კიდე ისაა, რომ ეს თანხები გამრავლდეს. ეხლა რაც შეეხება თანხების განთავსებას, ხშირად არის ხოლმე საუბარი, რომ სახელმწიფო ამ თანხას დაკარგავს და სად არის გარანტია და შემდეგ გარანტია რა თქმა უნდა. ხო, გარანტია არ არსებობს და არც არაფრის გარანტია არ არსებობს. არ ვიცით ეხლა ჩვენ როგორ იქნება ჩვენი ხვალინდელი დღე. გარანტიები ყოველთვის არის დაკავშირებული რისკთან და ჩვენ ვისაუბროთ რისკის მართვა. ეხლა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს თანხები, რომელიც გროვდება, პირობითად გაიყოფა სამ ნაწილად. ერთი წავა სახელმწიფო სახაზინო ვალდებულებებში, ეს ითვლება დაბალ რისკიანად და შედარებით დაბალ შემოსავლიანად. მეორე ასევე წავა მაღალ ლიკვიდურ სანდო ფასიან ქაღალდებში და უცხოეთში და მესამე ნაწილი უნდა წავიდეს ქართულ კორპორაციულ ბაზაზე, ანუ საქართველოს საფონდო ბირჟაზე განთავსებული კომპანიების ობლიგაციებსა და ფასიან ქაღალდებში აქციებში. აი აქ კი ჩვენ სერიოზული პრობლემა და ჩავარდნა გვაქვს. მთელი ამ წლის განმავლობაში ვერ მოხდა ვერც ბირჟის სამუშაოება, ვერც რეგულატორის მიერ ამ ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, გააქტიურება და ასე შემდეგ და გადავდივართ უკვე იმ თემაზე, რომელიც ეხება ეროვნულ ბანკს და მის ფუნქციას ამ ნაწილში. ბატონო ტარია, დღეს ბირჟაზე არსებული ვითარება და ის მოთხოვნები, რომელიც აქვთ კომპანიებს, რომ განათავსონ და გამოუშვან ობლიგაციები, არ არის დამაკმაყოფილებელი სამომავლოდ იმისთვის, რომ ინვესტირება მაღალ რისკიანი, მაგრამ მაინც მოხდეს ამ თანხების ქართული კომპანიების მიერ გამოშვებულ ობლიგაციებში. ჩემი ეს კატეგორიულად არა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა სამწუხაროდ ჩვენთან ჩამოყალიბდა ეს ტრადიცია, რომ ეროვნული ბანკი მიიჩნევა ჩვენთან ბანკების უფროსად და მიიჩნევა, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლად სავალუტო კურსზე და რეალურად ის არის მე დიახ, ცხადია ინფლაციაზე. ამბობენ რომ არ ვართ. ხო, ცხადია, მაგრამ სწორედ ამის ხაზგასმა მინდა, იმიტომ რომ ეროვნულ ბანკს აქვს მაღალი კონსტიტუციური დაცულობა და მანდატი და ის პასუხს აგებს მაკროეკონომიკურ თემებზე, ბანკების ზედამხედველობას და ინფლაციაზე, მაგრამ ის პასუხს არ აგებს სავალუტო კურსზე და
მანდატის მიხედვით ის პასუხისგებს მთელი საფინანსო ეკოსისტემის მდგრადობაზე და გამჭვირვალობაზე და წინსვლაზე, მაგრამ სამწუხაროდ დიდი ხნის განმავლობაში ჩამოყალიბდა ეს ტრადიცია, რომ ეს მანდატი მას აქვს, მაგრამ არ ასრულებს. თავის დროზე მოგეხსენებათ, იყო ფასიანახი ქაღალდების კომისია, რომელიც ასე ვთქვათ დაუკვდა და შეუერთდა ეროვნულ ბანკს, ასევე შეუერთდა დაზღვევის ინდუსტრია და ჩვენ მივიღეთ არა ეროვნული ბანკი, არამედ რეგულატორი. ეხლა ის ამ ფუნქციებს ვერ ასრულებს და შეიძლება ვინმე თქვას, რომ ეს უნდა დაიშალოს და ცალკე გამოვიდეს. მე მართალი გითხრა, ამის მომხრე არა ვარ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვიჭირს ინსტიტუციების შექმნა. ეხლა ახალი სააგენტო შექმნა ალბათ გაგვიჭირდება, ჩვენ გვყავს ძლიერი რეგულატორი, მაგრამ ფუნქცია, რომელიც მას აქვს, რომ მართოს საინვესტიციო ბანკები, საპენსიო ფონდები, სადაზღვევო კომპანიები, არა, სადაზღვევო გამოვიდა, საბროკერო კომპანიები და კომპანიები, რომლებიც არიან ლისტინგში და მათ ზედამხედველობა გასწიოს, ამ ფუნქციას ის ვერ ასრულებს და ჩვენ ეს უნდა ვთქვათ. ჩემი პოზიცია ესეთია, რომ საქართველოს ბანკი, ეროვნული ბანკი და ქართული კომერციული ბანკები არის ჩვენი დღევანდელობის მონაპოვარი და მე ვთვლი თავს ამ სისტემის ადვოკატად, მაგრამ ეს არ ნიშნავს თუ არის რაიმე საკამათო თუ და არის გასაკრიტიკებელი, არ გავაკრიტიკო. ჩემი აზრით დაგროვდა ძალიან ბევრი სისტემური საკითხი და ჩვენ ეს საკითხი უნდა ამოვხსნათ. წარმოიდგინეთ, რომ ეკონომიკის მინისტრს ყავს 7 მოადგილე. ესე იგი ჭირდება და ყავს, ახლა მე ამის განჯა არ შემიძლია. ხოლო ეროვნულ ბანკს ყავს 2 მოადგილე პრეზიდენტს. ერთი ბანკების ზედამხედველობის ნაწილში და მეორე მაკრონაწილში. მთელი დანარჩენი ინდუსტრია მიტოვებულია. მანდატი არის, პატრონი არ აყავს. ადრე იყო 2 კაციანი განყოფილება ზედამხედველობდა, ეხლა არის 6 კაციანი, მაგრამ არც ინსტიტუციონალურად და არც რესურსების თვალსაზრისით რეგულატორი და არა ეროვნული ბანკი, მე ხა ამ შემთხვევაში ხარ რომ შეგნებოდა სიტყვა რეგულატორს, მზად არ არის რომ ეს ინდუსტრია წინ წაიყვანოს. იგივე მდგომარეობა ბირჟასთან დაკავშირებით თუ გადავალთ კაპიტალის ბაზარზე შეგვიძლია გავაკეთოთ. თუ ვერ ასე ვთქვათ ასრულებს ეროვნული ბანკი ან არ ასრულებს, რა ვიცი, როგორც არის ამ ფუნქციას დღეს, რატომ არ უნდა გამოიყოს ცალკე? მე ამაზე მოსაზრებები ბოლოს მოვისმინე, რომ ფასიანი ქაღალდების ნაწილში რეგულატორს უნდა გამოიყოს და როგორც ჩამოყალიბდა ვთქვათ დაზღვევის ზედამხედველობის სააგენტო, ისე ჩამოყალიბდეს ცალკე სააგენტო, ვინ როგორ დააფინანსებს და ვთქვათ რა მანდატი ექნება და როგორი სტრუქტურა, ეს ალბათ მე სამჯერადო თემა, მაგრამ რატომ არ უნდა გამოიყოს? ან ეროვნული ბანკი შიგნით რატომ უნდა დარჩეს და როგორ უნდა გაიმართოს მაშინ? იცით რა არის, არა მაქვს დიდი ასე ვთქვათ დარწმუნება იმაში, რომ ჩვენ ახალი ინსტიტუცია შევქმნით წარმატებულად. ცხადია, შესაძლებელია ესა, ეროვნული ბანკი დარჩება მართლა ცენტრალური ბანკი თავისი ფუნქციებით და შემდეგ ეს მეგარეგულატორის ფუნქცია მოშორდება. შესაძლებელია, მაგრამ დიდი ოპტიმიზმი არა მაქვს. აი ჩვენ გვაქვს ახლა ეროვნული ბანკი, მას დიდი რესურსი აქვს, დიდი საკმარის რესურსი აქვს, მათ შორის რომ ყველა მიმართულებაზე ჰქონდეს ისეთი აქტიური ზედამხედველობა, რესურსი დღეს სამწუხაროდ არ აქვს, მაგრამ ასე ვთქვათ, მას აქვს ქუდი, ან მანდატი აქვს, მაგრამ რესურსი არ აქვს, მანდატი აქვს, ქუდი აქვს, ფინანსური შესაძლებლობები აქვს და მას შეუძლია რომ ეს ფუნქცია ამოხსნას მომავალში. თქვენ ახსენეთ ბაზარს, საფინანსო ბაზარი ახსენეთ და მათ შორის, როდესაც საპენსიო სისტემაზე იყო საუბარი, იყო ეს წამახალისებლად დახასიათებთ, მაგრამ დასახვედრებელი რა შეიძლება ჰქონდეს იგივე ეროვნული ბანკისგან, იმიტომ რომ ვიცით, რომ პირველ წლებში იგივე დაბალრისკიანი განთავსებები უნდა მოხდეს ამ საპენსიო დანაზოგებისა და რაღაცა შეიძლება ვთქვათ, რომ წელიწად ნახევარი მაინც გვაქვს იმისათვის, რომ სწრაფ ტემპში დავახვედროთ სწორედ ეს ქართული. ცოტა დრო გვაქვს, ჩვენ ახლა საწყის ეტაპზე ქართულ კორპორაციული ფასიან ქაღალდებში ანუ ობლიგაციებში და აქციებში არ მიდის ეს თანხები, მაგრამ 2-3 წლის მერე უნდა მიიმართოს და იქ გვაქვს სრული ჩავარდა გულისხმობ რას, რომ ჩვენ არა გვაქვს კორპორაციული მართვის კოდექსი. ეროვნულ ბანკმა შექმნა ძალიან კარგი დოკუმენტი კომერციული ბანკებისათვის. მას ქვია კორპორაციული მართვის კოდექსი კომერციული ბანკებისათვის და ეროვნული ბანკი იმის გამო, რომ მისი მანდატი არის ძალიან მკაცრი ხელით მართავს საბანკო სისტემას და ნუ ეს ერთი თემაა. მაგრამ მეორე ნაწილი უნდა შეექმნას კორპორაციული მართვის კოდექსი არასაბანკო დაწესებულებებისათვის. შარშან ნახევარი წელი ვიმუშავეთ ამ დოკუმენტზე დაინტერესებულ ორგანიზაციებმა ეროვნული ბანკის ასე ვთქვათ დროშის ქვეშ, მაგრამ სამწუხაროდ შარშანის დოკუმენტი არ იქნა მიღებული და გამოქვეყნებული და ახლა წარმოიდგინეთ, რომ ეს წლის შუა პერიოდი მოვიდა და კიდე არ ვიცი მიზეზი. მე მგონია, რომ ასე ვთქვათ რაღაც ხელოვნურად ჭიანურდება ეს პროცესი, შეიძლება იყოს სუბიექტური და შეიძლება იყოს ობიექტური, მათ შორის რესურსების გამო. კორპორაციული მართვის კოდექსი არის ლისტინგური კომპანიების ბიბლია. ანუ როგორ უნდა იქცეოდეს კომპანია. და თუ ჩვენ ეს არ აგვაქვს, ანუ ეს არის სწორი ქცევის კოდექსი.
წარმოიდგინეთ ახლა თამაშის წესები ისეთ რომ ბაზარი განვითარდეს. წარმოიდგინეთ რომ ჩვენ უნდა მივმართოთ ესე იგი რომელიმე ქართულ კომპანიებზე პენსიონერების მიერ აკუმულირებული თანხები და არ ვიცით ამ კომპანიების სათანადო გამჭვირვალობის შესახებ სრულებით წარმოუდგენელია. და პრობლემა რაშია იცით რომ ჩვენ რომ მივიღოთ ეს დოკუმენტი დღეს ეს არის კულტურის დოკუმენტი, ეს არ არის იურიდიული აქტი, ეს არ არის ასე ვთქვათ ნორმატიული აქტი, რომელიც მიიღება და დღეიდან შესრულდება. მისი კულტივაცია უნდა მოხდეს და კულტივაცია კულტურის კიდე არის პერიოდის განმავლობაში და ის ვერ მოხდება ერთ წელიწადში და ვერ წელიწადში ნახევარში. კომპანიაში ხო არა, ანუ ბევრ კომპანიაში უნდა მოხდეს. ბევრ კომპანიაში. ანუ ჩვენი კორპორატიული კულტურა, რომელიც დღეს არის დაბალ დონეზე, შემოგდა ცალსახად თქვა, კომპანიების კორპორაციული კულტურა უნდა ამაღლდეს, რომ ჩვენ გქონდეს ნდობა, რომ განახორციელოთ ინვესტიციებს. გამჭვირვალობასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კომპანიას პრობლემები, მაგრამ გარდა ამ კოდექსისა დღეს ბირჟის განვითარებისათვის, საფონდო ბაზრის განვითარებისათვის სხვა საკანონმდებლო თქვათ ნორმები მოწესრიგებულია ქვეყანაში? ნუ, იცით რა არის? აი მაგალითად მე ვიღებდი აქტიურ მონაწილეობას, რომ შესულიყო ცვლილებები მეწარმეთა შესახებ კანონში, სადაც იქნებოდა დამოუკიდებელი დირექტორების კულტივაცია და ჩვენ ეს კანონი მივიღეთ ზესრულება და საქართველოს დაწინაურდა doing business-ში რამდენიმე საფეხურით ამის გამო. მაგრამ ხო იცით აღმოსავლური ანდაზა რამდენი ხალო არ უნდა იძახო, ამის გამო პირში სიტყვა არ იმატებს. ჩვენ ეს მივიღეთ ნომინალურად, გავიმუჟებესით რეიტინგი და ამას პრაქტიკა არ მოყვა, იმიტომ რომ რეგულატორმა არ მიიღო კორპორაციული მართვის კოდექსი და ვერ ახერხებს ამ ინდუსტრიის ასე ვთქვათ ზედამხედველობას. იგივე ითქმის ბირჟაზე. ბირჟა სამწუხაროდ ჩამოყალიბდა რეტროგრადულ ორგანიზაციად და ყოველ მიღებებზე დიდი რიხით აცხადებენ რომ განხორციელდა 2 მილიონის ინვესტიცია და ამას იძახიან უკვე ბოლო 3 წლის განმავლობაში 2 მილიონი ლარის ინვესტიცია არის სასაცილო თანხა რომ ჩვენთან დაიქცა როგორ წარმოგიდგა ინფრასტრუქტურა 2 მილიონი ლარის ესე იგი ინვესტიციით რა ეს არის თავის მოტყუება და ეს არის ლაკიროვკა რეალური ვითარების რომელიც არის ძალიან მძიმე მდგომარეობა ხოლმე საკანონმდებლო ბაზის მოწესრიგება არის საჭირო თუ აი რითი შეიძლება იგივე კომპანიები იყოს წახალისებული იმისათვის რომ ისინი უფრო გააქტიურდნენ ბირჟაზე ვიდრე ვთქვათ ის პერიოდი დადგება, როდესაც იგივე საპენსიო ვთქვათ დანაზოგებიდან თანხის ხო ფული გაჩნდება, იმისათვის რომ შეისყიდონ აქციები. ყურადღება მიექცეთ, რომ ეს ფული უკვე გაჩნდა. თუმცა შეიძლება განკარგვა არ ხდება მისი ამ მიმართულებით. ხო, მაგრამ შეიძლება ჩვენ მივიღოთ ისეთ სიტუაცია, რომ ესე იგი 3 წლის მერე 3 მილიარდი იქნება ამ ფონდში და 3 კომპანია არ იქნება, სადაც შესაძლებელი იქნება ურისკოთ ამის განთავსება. გულისხმობ ამ შემთხვევაში ქართულ იმაზე რა ქვია, საქართველოს საბრალო მიწოდების დისბალანსი ჩვეულებრივ რომელიც შეიძლება. და რაც შეეხება ვთქვათ დაინტერესებას, კომპანიები დღეს ქართული კომპანიებს აქვს ზრდის პრობლემა, ბანკებში არსებობს ეგრეთ წოდებული ლევერეჯის კოეფიციენტი, როდესაც 1 ლარზე თქვენ ვერ მიიღებთ 5 ლარზე მეც გააჩნია რომელ ინდუსტრიაში მუშაობთ ან 30 ლარზე მეც და ამ შემდეგ და ანუ სესხად გაჯერდა დღეს ეს სასესხო ბაზარი და აღარ ხდება და შეიძლება მხოლოდ მოხდეს კაპიტალის გაზრდის ხარჯზე ანუ თქვა კვაზი კაპიტალის ობლიგაციების გამოშვება დაიწყო ობლიგაციების გამოშვება მაგრამ ძალიან დაბალია მოთხოვნები სამწუხაროდ და ბირჟა თავისთავად უნდა იყოს დაინტერესებული რომ ეს კორპორაციული მართვის კოდექსი მიიღოს რომ ადამიანებს კონდეთ ნდობა რომ ეს კორპორაციული ფასიანი ხალხები გაიყიდოს დღესდღეობით ჩვენი ტრაბახი იმასთან დაკავშირებით რომ ბირჟაზე ხდება ესე იგი ობლიგაციებით ვაჭრობა არ შეესაბამება რეალობას, იმიტომ რომ ეს არის ფაქტიურად დახურული განთავსებები, როცა ევროპის მაგალითად საინვესტიციო ბანკი ან ევროპის რეკონსტრუქცია განვითარების ბანკი ათავსებს ამას და ან 1-2 კომპანია. ჩვენ გვჭირდება რითეილი განთავსებები, როცა ესე იგი იქნება მეორადი ბაზარი და ბრუნვა და სიცოცხლე გაჩნდება ბოლო-ბოლო ამ ბაზარზე. კორპორაციული მართვის კოდექსთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის პოზიციებს აუცილებლად მოვიკითხავთ და ამ თემას დიდი სიამოვნებით გავაგრძელებთ საუბარს თქვენთანაც და რა თქმა უნდა ეროვნული ბანკის წარმომადგენლებთან. მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად, ტრადიციულად საინტერესოებისათვის მადლობა. ტარიელ გვალია დამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანების გამგეობის წევრი იყო საქმიანი დილის სტუმარი. კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლებისათვის, ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავთ. ბოლო დროა სრულად სოციალური ქსელი ქეთევან თომეიშვილის ისტორია მოიცვა, რომელიც 14 წლიანი ემიგრაციის შემდეგ ვანის რაიონში სასათბურე მეურნეობას აწარმოებს. თუმცა ქეთის ისტორია მხოლოდ ეს არ არის, ფერმერმა შეძლო და ამ საქმიანობაში მსოფლად ცხოვრები სხვა ქალებიც ჩართო. BMG ქეთის სტუმრობდა და ათვალიერა შუშა ყიდრის მეურნეობა და მისგან სამმავლო გეგმებიც მოისმინა. მოდით ნახოთ ანუკა ჯოხაძის მომზადებული სიუჟეტი. თამრო დავშევით ხوارთ მუშაობის ხასიათზე. გავიდე. გავეშურეთ. აკაკი დამხმარები არის.
ჩემი პატარა ისტორია ალბათ 14 წლიანი ემიგრაციიდან პატარა ბიზნესით მთავრდება. ძალიან ხანგრძლივი და რთული, რო გითხრათ სიმართლე, აი კატორღული პერიოდის შემდეგ დავბრუნდი საქართველოში. გადავხედე რა ხდებოდა სოფელში, რაიონში. ძალიან კაი პერსპექტივა ჰქონდა სასათბურე მეურნეობის. რა თქმა უნდა, ფასები მოვიკვლიე, ანალიზი გავაკეთე ბაზრის და გადავწყვეტ მთელი ჩემი 14 წლის ნამუშევარი ჩამოვიტანე და დავაბანდე სათბურებში. როცა ჩამოვედი, აი თითქოს აი და დავიწყე ეს ჩემი პატარა ბიზნესი, აი რო გადავხედე, ქალები ძალიან აი შეშინებული ვით, აი რო ეშინიათ ახალ საქმეში შესვლა. ვცდილობ რომ ყველანაირად მივცე მაგალითი. ამ ეტაპზე 5 ქალბატონი მყავს დასაქმებული მუდმივად. ყველაფერი გაკეთებული, სათბურები აშენებული, უნდა მოვიდეს, უნდა დავიწყო კრეფა და უცებ დგება კრიზისი. ამ დროს მე არ ვიცი ეს დამთხევა იყო, რა იყო, უცებ გამოჩნდა ფერმერთა ასოციაცია. საგრანტო პროგრამა იყო, მივიღე მონაწილეობა. არის ასეთი დანადგარი, რომელსაც კალიფერი ქვია, მოგეხსენება დასავლეთ საქართველოს ნესტიანი, ტენის პრობლემა გვაქვს და მინდოდა გამეშრო სათბურის ჭერი. ამ პროგრამის საშუალებით მე მივიღე ფინანსური მხარდაჭერა. და გავაკეთე ის, რაც მინდოდა. წელს მე 4 ტონით გავზარდე მოსავალი. გამანათლეს ძალიან. აი საბუღალტრო, აღრიცხვა, რაც ადამიანს შეიძლება ახლა არ ვიყო ბუღალტერი, მაგრამ ჩემით რაღაცა ვცდილობდე, რომ გამომივიდეს, მაგრამ რომ გაძლევენ ცოდნას, ეს უკვე სხვა კულტურა, რომელზეც მე ვმუშაობ, ეს არის შუშა კიტრი, რასაც ჩვენ ვეძახით. შუამავლის საშუალებით ვახდენ რეალიზაციას, რესტორნების ქსელში გადის თბილისში 10 ტონაც რომ ეს მქონდეს ეს პროდუქცია დღეში არანაირი პრობლემა არ მაქვს. იმდენად მოთხოვნადი პროდუქცია. ვაპირებ გავფართოვდე და ამონაგები თანხა რაც იქნება ისევ გაფართოებაში, ისევ სოფლის მეურნეობაში ჩავდო, რომ ისევ კაი შედეგი დავდოთ, ისევ დავასაქმო, უფრო მეტი ქალი დავასაქმო, უფრო ნაკლები დედა წავიდეს ემიგრაციაში და სულ რო არ წავიდეს ემიგრაციაში და ერთი ზედმეტი ქალიც რო დავტოვო მე. ჩავთვლი რომ აი ეს საქმე გამოვიდა. მე მჯერა ნამდვილად რომ ქალები სოფლიდან ეკონომიკაში ჩვენ სიტყვას ვიტყვით და შედეგსაც დავდებთ. პორტუგალიაში მადეირას რეგიონში გამართულ რიგით 26 World Travel Awards-ზე ბათუმმა ევროპის სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულების ტიტული მიიღო. World Travel Award-ი ტურიზმის ოსკარის სახელწოდებით არის ცნობილი და არა მარტო ქალაქებს, არამედ წამყვან სასტუმროებს, ტურისტულ სააგენტოებს, ტურისტულ ატრაქციებს, მიმართულობებს, ტუროპერატორებს და ასევე საზღვაო, საგზაო და საჰაერო ტრანსპორტის კომპანიებს აჯილდოებს. გამოვლინდა საქართველოს წამყვანი ბიზნეს სასტუმრო მანქანების გაქირავების კომპანია და ასევე 2019 წლის წამყვანი სასტუმრო ბრენდიც. დეტალები უკვე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში გავარკვევით. პორტუგალიაში მადეირას რეგიონმა ტურიზმის ოსკარად წოდებულ რიგით 26-ე ღონისძიებას World Travel Awards 8 ივნისს უმასპინძლა. ქართველებისთვის წლევანდელი დაჯილდოება განსაკუთრებული აღმოჩნდა. წელს საქართველოს შავიზღვისპირა ქალაქი ბათუმი, რომელიც წლიან წლამდე ტურისტების ყურადღების ცენტრში სულ უფრო ექცევა, ევროპის სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულების ნომინაციაში იყო წარდგენილი. შედეგმა არ დააყოვნა პირველი ვეც და წარმატებით დასრულდა. ბათუმი 2019 წლის ევროპის სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულებაა. საქართველოს World Travel Awards-ზე მხოლოდ ბათუმით არ გამოუჩენია თავი. ღონისძიებაზე საქართველოს წამყვანი სასტუმროს დასახელდა, რომლის ტიტულიც ბათუმის შერატონმა მოიპოვა. როგორც აღმოჩნდა, ეს ტიტული სასტუმროსთვის პირველი არ არის. შერატონ ბათუმი უკვე მესამე წელია ამ ნომინაციაში იმარჯვებს. თბილისის ჰუალინკიგა ქვეყნის წამყვანი ბიზნეს სასტუმროს ტიტულის მფლობელი გახდა, რომელიც ამ ნომინაციაზე ქვეყნის ისეთ სასტუმროებთან ერთად იყო წარდგენილი, როგორებიცაა თბილისის რედისონ ბლუ ივერია, ბათუმის შერატონი და თბილისი მერიოტი.
კიდევ ერთი ნომინაცია, რომელიც საქართველოს ერგო არის მანქანების გაქირავების კომპანია ჰერცი, რომელიც თავის საქმიანობას World Travel Awards-ის მიხედვით საუკეთესოდ ასრულებს. ამერიკული კომპანია, რომელიც საქართველოში ოპერირებს, ამ ტიტულს ბოლოს 3 წელია არავის უთმობს. World Travel Awards-ის ღონისძიება 1993 წლიდან ტარდება. წელს კი 26-ით ღონისძიებას პორტუგალიამ უმასპინძლა. ბათუმთან ერთად სხვადასხვა ნომინაციებში გაიმარჯვეს სანქტ-პეტერბურგმა, როგორც ევროპის წამყვანმა მიმართულებამ და ასევე მადრიდმა, რომელიც ევროპაში კონფერენციებისა და შეხვედრების საუკეთესო ლოკაცია აღმოჩნდა. დაჯილდოებაში ასობით ნომინაცია და ათასობით ნომინანტი იღებდა მონაწილეობას, რომლებიც ქვეყნების მიხედვით სხვადასხვა კატეგორიებში იყვნენ გადანაწილებული. სწორედ ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი საქმიანი დილის ეთერში. ნინო ხაბუაჭერის ტურიზმის დეპარტამენტის საზოგადოების და რეკლამის სამსახურის უფროსი გვერდება ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. ნინო, პირველ რიგში გილოცავთ წარმატებას, რომელიც ბათუმმა მოიპოვა და უილსო მთელ საქართველოს ამ არაჩვეულებრივ პრიზს და სიახლეს. მოგვიყევით, რა ხდებოდა მადეირაზე, რას ნიშნავს ეს პრიზი ბათუმისათვის და ბათუმის გარდა ბათუმში მდებარე სასტუმროების წარმატებაც არანაკლებ მნიშვნელოვანი და აღსანიშნია. რა არის მოკლედ ოსკარი ტურიზმის მიმართულებით? ილანშვიდობის პირველ რიგში ვილოცავ როგორც ბათუმელებს, ასევე სრულად საქართველოს მნიშვნელოვან გამარჯვებას. ეს არის ნამდვილად ერთობლივი და დამსახურებული გამარჯვება, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივად 3 თვის მოლოდინის შემდეგ საბოლოოდ გავიგეთ და აღნიშნეთ კიდევაც. ეს ჯილდო მსოფლიოს წამყვანი მზარდი და ტურისტული დანიშნულების ადგილი არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და განსაკუთრებული ჯილდო, ვინაიდან ის პირველად გაჩნდა საერთოდ ეს ნომინაცია დაჯილდოების პროცესში და პირველივე ჯერზე ჩვენ ვიყავით იღბლიანი ნომინანტები და საბოლოოდ გამარჯვებულები. შედეგი, რომელიც მოყვა ამ ჯილდოს მიღებას, არის ის, რომ პირველ რიგში კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ცნობადობა ბათუმის, საქართველოსი, რასაც მოყვა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მზარდი ტურისტული ნაკადები და ასევე დაინტერესება როგორც ფინანსური, ასევე საინვესტიციო კუთხით და საქართველოს უფრო მასშტაბურად, უფრო ფართო და უფრო მაღალ დონეზე გაიცნობს სრულად მსოფლიო. რაც შეეხება უშუალოდ ღონისძიებას, იყო ძალიან ამაღელვებელი დაჯილდოების ცერემონია, რომელსაც წინააღმდეგ ხანგრძლივი მოლოდინის პროცესი, როგორც აღნიშნეთ, მსოფლიოს მასშტაბით წამყვანი ტურისტული ორგანიზაციების, სასტუმროების ავიაკომპანიებისა და სხვა ტურიზმის სფეროში ჩართული ობიექტებისა და სუბიექტების წარმომადგენლები ესწრებოდნენ დაჯილდოების ცერემონიას უკვე პორტუგალიაში, კუნძულ მადეირაზე და შესაბამისად თავმოყრილი იყო ის მნიშვნელოვანი და გავლენიანი გაწყვეტილების მიღები პირები, რომლებსაც გავაცანით ბათუმი და გაიგეს, რომ ამ კატეგორიაში არსებობს ადგილი, რომელსაც საკმაოდ დიდი პოტენციალი გააჩნია. იმ პრაქტიკის გათვალისწინებით, რომელიც ამა თუ იმ ქვეყანას 93 წლიდან არის თუ არ ვცდები ეს დაჯილდოება და ამა თუ იმ თქო ქალაქს უქონია, რას ელოდებით, რა სამუშაოები გაქვთ შესატარებელი, რა ღონისძიებები უნდა გაატაროთ იმისათვის, რომ შეთავაზება დაინტერესებული ადამიანებისთვის იყოს მოლოდინის გამართლების შესაძლებლობა. უკვე 26 წელია ეს დაჯილდოება ტარდება და შესაბამისად მისი რეიტინგი, მასშტაბი და დონე არის ძალიან მაღალი, რაც უპირობოდ ნიშნავს იმას, რომ ყველა ის ადგილი, ის დესტინაცია იქნება თუ კომპანია, რომელიც გამარჯვებული ხდება სხვადასხვა კონკრეტულ ნომინაციაში, არის ნდობის, ასე ვთქვათ, ღირსი საზოგადოების მხრიდან. შესაბამისად იმისათვის, რომ ეს ნდობა გავამართლოთ და არ მხოლოდ მივიღოთ, არამედ გავამართლოთ კიდეც ის მოლოდინი, რომელიც მსოფლიოს გააჩნია საქართველოსა და ბათუმის მიმართ, აუცილებელია რიგი ღონისძიების გატარება, რა თქმა უნდა, რომელიც მზადდება მთავრობის მხრიდან, შესაბამისად ყველა ის აუცილებელი კრიტერიუმი, რომელსაც უნდა ვაკმაყოფილებდეთ ევროპული სტანდარტები მასპინძლობის სფეროში, იქნება გათვალისწინებული და უკვე დაწყებული მოლაპარაკება იმის შესახებ, რომ 2021 წელს მსგავსი ღონისძიება ევროპის დაჯილდოების გავაცერემონია ჩატარდეს ბათუმში, იმ დროისათვის ბათუმი იქნება ყველა მზარდ, რომ უმასპინძლოს სრულყოფილად. გარდა ღონისძიებისა და ცერემონიალისა დაჯილდოებისა, რომელიც გაიმართა, იყო თუ არა საშუალება, რომ გქონოდათ შეხვედრები, წამოგიღოთ გარკვეული, ასე ვთქვათ, რაღაც შეთავაზებები გაეკეთებინათ, წამოგიღოთ კონკრეტული წინადადებები მადეირადან ადამიანებისგან, რომლებიც ყოველწლიურად ალბათ იქ გამომდინარე იქიდან 26 წელია ღონისძიება მიდის, ბევრი წარმომადგენელი იყო თქვენც აღნიშნეთ სხვადასხვა სფეროდან.
აჭარიდან დელეგაცია იყო წარმოდგენილი საკმაოდ მნიშვნელოვანი დელეგაცია იყო წარმოდგენილი, როგორც სამთავრობო, ასევე ბიზნეს კუთხით. შესაბამისად, გარდა იმისა, რომ ოფიციალური დონის შეხვედრები გაიმართა პორტუგალიის წარმომადგენლობასთან, ვიცე-პრეზიდენტთან, მერთან და სხვა ტიპის, სხვა დონის ოფიციალურ პირებთან, გარდა ამისა იყო შეხვედრები უშუალოდ ბიზნესის კუთხით. შესაბამისად, ის სტუმრები, რომლებიც დელეგაციაში ბიზნესის მიმართულებით იყვნენ წარმოდგენილი, მათაც ჰქონდათ საშუალება გაცნობოდნენ თავისივე რანგის პარტნიორებს, სამომავლო პარტნიორებს და უკვე არა მხოლოდ სამთავრობო დონეზე ყოფილიყო შეხვედრები, არამედ უფრო საქმიანი კუთხითაც წარმართულიყო. და შესაბამისად, მომავალში გამოიღებს შედეგს და უფრო წარადგება როგორც რეგიონს, ასევე ზოგადად ქვეყანას. დიდი მადლობა. წარმატებები ოსკაროსან ბათუმს. მადლობა თქვენ თარგმნისთვის. ვიდრე დაგემშვიდობეთ, შეიძლება აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ქართული კომპანიები, რომლებიც ასევე იყო ნომინირებულები საქართველოს მიმართულებით კატეგორიებში, მათ შორის წარმატებას მოიპოვა ასევე ბათუმის შერატონმაც, რასაც რა თქმა უნდა მთელი მსოფლიო აღნიშნავს და ჩვენც უერთდებით სხვათებთან მილოცავს. ჩვენც უერთდებით ამ მილოცვას. გილოცავთ წარმატებულ კომპანიებს და რა თქმა უნდა გილოცავთ კიდევ ერთხელ თქვენ ბათუმს და საქართველოს ამ ძალიან კარგ შედეგს. ნინო ხაბუა აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის საზოგადოების და რეკლამის სამსახურის უფროსი იყო საქმიანი დილის ბოლოს სტუმარი და მასთან ერთად გემშვიდობებით დღეს ორშაბათს საქმიანი კვირის დასაწყისში საქმიანი დილის ეთერში ჯერ კიდევ ბევრი სამუშაო გველდება წინგილოთ ასევე საქმის კურსის ეტარები ბექაბაციკაძესთან ერთად მე ხვალ დილით შეხვდებით პირველზე დილის რვაზე ბედნიერ დღეს გისურვებთ.